BMG ეს 6 ივლისი და საქმიანი დილა. დილა მშვიდობის ყველას. მე გიორგი ისაკაძე ვარ, მოგესალმებით. თავდაპირველიდან BMG იწყებს თქვენთვის საქმიანი გადაცემების ტრანსლირებას. თბილისში 8 საათი სრულდება. მთელ საქართველოშიც ყველას წარმატებულ ბედნიერ ბარაკიან დღეს გისურვებთ. ხო და სად თუ არა ჩემს უსაყვარლეს ქუთაისში ტაქსის პირველი ადგილობრივი კომპანია ML Taxi online პლატფორმას ქმნის ქუთაისურს, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას სხვადასხვა სახის სერვისებს შესთავაზებს. ამჟამად კომპანია მუშაობს სერვისზე ძიძა ტაქსი, რომელიც მომხმარებელს შესთავაზებს ბავშვის სკოლაში ან ბაღში მიყვანას. ამ სერვისის ფარგლებში მძღოლი ბავშვს დაწესებულების კარამდე ზღურბლავდნენ მიაცილებს. პირველად მათი ტაქსები 8 მარტთან დაკავშირებით გამოჩნდა ქუთაისში, სახელწოდებით LED ტაქსი. ეს გარკვეულწილად მარკეტინგული გათვლა იყო და მე ვიფიქრეთო გენდერულ ბალანსზე და გავხდით LED ტაქსიდან ML ტაქსიო, რომელიც მოემსახურება როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებსო. ესე განმარტავენ კომპანიაში, სადაც ML ტაქსიში ახლა დასაქმებულები არიან სხვათა შორის ქალბატონი და მამაკაცი მძღოლებით. სამომავლოდ იგეგმება ML ტაქსის გასვლა საქართველოს სხვა ქალაქებში. ასეა, სამეწარმეოს სულისკვეთებას მიზანმიმართული მხარდაჭერა ჭირდება საქართველოში, სიტყვით და საქმითაც. თუ საქმეში მხოლოდ იმას მოიაზრებთ, რომ სახელმწიფოს ანუ ჩვენი გადასახადის გადამხდელთა თანხებით გამოტენოთ მეწარმეები ეს დიდად არ ივარგებს, ეს არც თქვენთვის დასრულდება კარგად. ზედმეტად კარგად ვიცნობ სახელმწიფო ვერტიკალს აიმისოთ, რომ ყველა და ნებისმიერი ფორმაციისა და დადასტურებულად გეტყვით, ადრე თუ გვიან კორუფციის ბრალდება არავის აცდება. სხვა მხრივაც ამ ტიპის მხარდაჭერების შედარებად მილევად რეჟიმში უნდა გადავიდეს და შეიქმნას ინსტიტუციები მხარდამჭერი, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესის სტიმულირებას წამოიწევს და მათ ჰიპერაქტიულს გახდის. ამასობაში კი ბიძინა ივანიშვილის ყოფილი ბანკირი, მისი მადლი გადაგხსნოდეთ, ყოფილი ბანკირის არა, ბიძინა ივანიშვილის, რომელსაც ჟენევის სასამართლომ 5 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა, გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში ასაჩივრებს და ერთ-ერთ საქმეზე ბრალდების მოხსნას ითხოვს. Credit Suisse-ის ყოფილ ბანკირს ბრალად თაღლითობა და კლიენტების ხელმოწერების გაყალბება ედება. ბანკირმა ბიძინა ივანიშვილი 152 მილიონი დოლარით აზარალა. აქედან 30 მილიონი ფრანკი კი მას პირად მოგებად დარჩა. Credit Suisse-ის ყოფილი ბანკირი პატრის ლესკადრონი აღიარებს, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელმოწერის გარდა რუსი ბიზნესმენის ვიტალი მალკინის ხელმოწერასაც აყალბებდა. ის წლების განმავლობაში კლიენტების 1,6 მილიარდი დოლარის ქონებას უწევდა მენეჯმენტს და განკარგვას და მათ შორის იყო ბიძინა ივანიშვილის და რუსი ბიზნესმენის ქონებას და 2006 წელს ფინანსურმა მრჩეველმა თავისი ქონების აქციების დამატებაც ასე ვთქვათ დაიწყო. ამ მიზნით მან შვილობილი ანგარიშები შექმნა, რომლის შესახებაც მისი კლიენტები ინფორმირებული არ იყვნენ. მას შემდეგ, რაც ფინანსური კრიზისის დროს უძრავი ქონების დეველოპერი მეინლის ბირჟა ჩამოიშალა, ბანკირმა ნაცვლად იმისა, რომ დანაკარგი ეღიარებინა, ანგარიში შევსება ივანიშვილის ფული დაიწყო და მან დაახლოებით 100 მილიონი გადარიცხა სხვა კლიენტების ანგარიშზე. ივანიშვილის ადვოკატი აღნიშნავს, რომ თანხის გადარიცხვის შესახებ ინფორმაცია კლიენტს, ანუ ბიძინა ივანიშვილს და შესაბამისად ან ვიტალი მალკინს არ ჰქონდა. ესეთი ამბავია. მოდი ახლა ვცადოთ რა დაუბრუნდეთ თან მაგარ ამბავს, რომ დღეიდან განახლდება მუნდიალი, ხო დღეიდან უნდა განახლდეს. საინტერესო და დაძაბული მატჩებით
ამასობაში სტატისტიკოსებმა მოიცალეს ფეხბურთისტები და დათვალეს, რომ აი ბრაზილიელ ნეიმარს 4 თამაში წოლა კოტრეალში თითქმის 14 წუთი აქვს გატარებული. რო არ მომედავოთ, უფრო ზუსტად 13 წუთი და 50 წამი. მიუხედავად იმისა, რომ ბრაზილია ჩემპიონატის ერთ-ერთ უპირობო ფავორიტად რჩება. ხო, კიდევ ბიჭებს დავპირდი აქ და მინდა რომ აუცილებლად ეს ამბავიც შეუსრულო. რა ვიცი ხა, ხვალ რუსეთ-ხორვატიის თამაშის წინ უმსხვილესი ხორვატიული კომპანია აგროკორს, რომლის ღირებულება სხვადასხვა დათვლებით 3 მილიარდ ევრომდეა, სრულად გაუკეთდა მთელი ვალების რესტრუქტურიზაცია გუშინ წინ. და რუსული ბანკები, სბერბანკი და ვითიბი მისი მოწილეები გახდნენ. ჩამოწერილმა თანხამ 1,4 მილიარდი შეადგინა. ცხადია, ხა მე არაფერს არ ვამტკიცებ, მაგრამ ამან გამიორმა გაინტერესი ამ მატჩის და თამაშის მიმართ. თუმცა ჩემი ინტერესი არ ნელდება საქმიანი დილის და მისი თანაწამყვანის მიმართ. ანა ლაპიაშვილს მივესალმოთ ხალბატონებო და ბატონებო. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი, კარგი. რა სიტყვი, რა ამბავია ჩვენ საუს? ხო, მეგონა რომ ფეხბურთზე აღარ ვკითხავდი, მაგრამ აღმოჩნდა რომ მაინც ისმის კითხვა, ვერაფერს გეტყვი, ნახოთ რა შედეგი დასრულდება, თუმცა კარგი დასაკურებელია გულშემატკივრების რეაქციები ამ ყველაფერზე რაც ხდება, რომელიც პრინციპში არც ვიცი რაც ხდება. და ეს არ არის სამოყვანილო, მაგრამ ნუ არ ვარ ხა ფეხბურთის მოყვარული და რა გავაკეთოთ. ყოველგვარი ჩემპიონატისა და გარიგებების გარეშე კი საქართველოსთან ყველაზე მეტი ღვინო კვლავ რუსეთში გავიდა და იანვარ-ივნისის მონაცემები ამას გვიდასტურებს. ღვინის ექსპორტის მონაცემები ღვინის ეროვნულმა სააგენტო გუშინ განაახლა, რომლის მიხედვითაც 2018 წლის პირველ ნახევარში საქართველოსთან მსოფლიოს 48 ქვეყანაში ექსპორტირებულია 38.200.000 ბოთლი ღვინო, რაც 21%-ით მეტია ვიდრე 2017 წლის ამავე პერიოდის განმავლობაში დაფიქსირებული მაჩვენებელი. ექსპორტირებული ღვინის ღირებულება არის 90.300.000 დოლარი. ზრდამ კი გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 28% შეადგინა. ღვინის ექსპორტი გაზრდილია ქართული ღვინის სტრატეგიულ ბაზრებზე, მაგალითად ევროპისა და აზიის მიმართულებით, ასევე შეერთებული შტატების და სხვა ტრადიციული ბაზრების მიმართულებითაც. 2018 წლის იანვარ-ივნისის მონაცემებით ექსპორტის ზრდა უნდა აღინიშნოს შემდეგ ქვეყნებში განსაკუთრებული სიდიდით. იაპონიაში 200%-იანი ზრდა გვაქვს, მაგრამ ჯამში 130.628 ბოთლია გასული. ჩეხეთში 134%-იანი ზრდა და 30.456 ბოთლი გავიდა. 140.370 ბოთლი გავიდა ყირგიზეთში და აქ ზრდის მაჩვენებელი 91%-იანია. სამხრეთ კორეაში 78%-იანი ზრდა, ნიდერლანდებში 68%-იანი, დიდ ბრიტანეთში 67%-იანი და გერმანიაში 43%. უკრაინაში 41%, ყაზახეთში 42%-ით გაიზარდა ღვინის ექსპორტი, ლატვიაში 32%, პოლონეთში 30% და რუსეთი მართალი აღნიშნა რომ ლიდერობას ინარჩუნებს, მაგრამ არც ზრდას უჩივის 24%-იანი ზრდა ფიქსირდება. ალბათ ჩემპიონატისათვის განსაკუთრებულად ემზადებოდნენ. ესტონეთი 22%-ით ზრდას აჩვენებს, ლიეტუვა 9%-ით და შეერთებული შტატები 7%-ით. სხვათა შორის ამერიკაში 188.762 ბოთლი ღვინოა გასული. ექსპორტიორი ქვეყნების პირველი ხუთეულის ლიდერი კი როგორც აღნიშნე არის რუსეთი 24.113 ბოთლით. უკრაინაში 4 მილიონზე მეტი ბოთლი გავიდა, ჩინეთში 2 მილიონს იმდენად აჭარბებს, რომ თითქმის 3-იც არის, 2.975.804 ბოთლია გასული, ყაზახეთში 1.5 მილიონზე მეტი და პოლონეთში ასევე 1.5 მილიონამდე ბოთლი ღვინო. სხვათა შორის აი ამ გრაფიკზე ნახევარწელში სხვადასხვა მოცულობის ღვინის ექსპორტი 190 კომპანიამ განახორციელა. აი რაც შეეხება ღვინის ბრენდის, ჭაჭის, საბრენდო სპირტისა და ჩამოსასხმელი ბრენდის ექსპორტით მიღებულ შემოსავლებს წლის პირველ ნახევარში ბარაკა 148.300.000 დოლარია, ეს 21 წლით კი არა და 21%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებლებს. თანხმობრივადაც ფიქსირდება ზრდა და არც ისე მცირე მასშტაბით, თუმცა რუსეთთან დაკავშირებით ისევ ჩნდება მთავარი გამოწვევა, ისევ ძირითადი ბაზარი რუსეთია, მაგრამ სხვა ქვეყნებსაც ვითვისებთ 48 ქვეყანა არ არის ცოტა ამბავი. ღვინის ეროვნული სააგენტო ასევე ამავე მონაცემებით აღნიშნავს, რომ ზრდა
გვაქვს საექსპორტო მიმართულებით, თუმცა სოფლის მეურნეობაში არც ისე კარგად რომ გვაქვს საქმე, ეს კიდევ ერთხელ უკვე აი ესეთი ანგარიში რიცხვობით არის დადასტურებული. 2017 წელს წინა წელთან შედარებით სოფლის მეურნეობის პროდუქციის გამოშვება 2.1%-ით შემცირდა. აი ესეთის კვლევითი ცენტრის ანგარიშით წინა წელთან შედარებით მემცენარეობაში 4%-იანი, მეცხოველეობაში კი 3.8%-იანი კლება ფიქსირდება. წარმოების დონის შემცირება აისახა თვითუზრუნველყოფის კოეფიციენტზეც, რომელთა უმეტესობაც ასევე შემცირებულია. სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების რეალიზაციიდან მიღებული შემოსავლები 2017-2014-16 წლების მონაცემებთან შედარებით შემცირებულია. როგორც პროცენტული, ისე აბსოლუტური მნიშვნელობითაც. ეს შეიძლება აიხსნას რამდენიმე მიზეზით, მათ შორის იმით, რომ წარმოების დონის შემცირებამ გაყიდვების შემცირებამ განაპირობა. მიუხედავად იმისა, რომ სოფლის მეურნეობიდან მიღებული შემოსავლები ერთ შინამეურნეობაზე შემცირებულია, შეიძლება ისიც ვივარაუდოთ, რომ კომერციალიზაციის დონე სექტორში მაინც მზარდია. ეს ტრენდი კი განსაკუთრებით აქტუალურია მეცხოველეობაში, სადაც ბოლო 4 წლის განმავლობაში საწარმოების წილი 21-დან 27%-მდე გაიზარდა. მემცენარეობაში 2017 წელს წინა წელთან შედარებით გაიზარდა საწარმოების წილი, თუმცა სტაბილური ტრენდი აქ მაინც არ შეენიშნება, ეს ანგარიშიც არის ხაზგასმული. აი ფასებს რაც შეეხება, ისევ აი ესეთი საუბრობს ამ თემაზე და მათი ინფორმაციით 2018 წლის მაისში სურსათის და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფზე ფასები წინა თვესთან შედარებით არის 7%-ით შემცირებული. წინა წლის მაისთან შედარებით კი პირიქით 1.8%-ით გაზრდილი. 2018 წლის მაისში წინა წლის მაისთან შედარებით ზეთის და ცხიმის ქვეჯგუფში შემავალი პროდუქტების ფასების 4.6%-იანი გაზრდაა დაფიქსირებული. განსაკუთრებით კი კარაქის ფასი გაიზარდა. აი რაც შეიძლება რძისა და რძის ნაწარმის შესახებ ტექნიკურ რეგლამენტში ცვლილებებით იყოს გამოწვეული, ამას თავად კვლევა აღნიშნავს. ევროკავშირთან და DST-ს წევრ ქვეყნებთან ვაჭრობას 2016 წელს წინა წელთან შედარებით კი ექსპორტი ევროკავშირში 5%-იან ზრდას გვიდასტურებს, თუმცა 2017-ში ეს 38%-იანი კლებით არის უკვე აღნიშნული, რაც თხილის ექსპორტის შემცირებით არის ძირითადად გამოწვეული. DST-ს წევრ ქვეყნებში კი საქართველოს სოფლის მეურნეობის პროდუქტების ექსპორტი ბოლო წლების განმავლობაში მზარდი იყო. რაც შეეხება იმპორტს, აქ განსხვავებით ექსპორტისგან, როგორც ევროკავშირთან, ისე DST-ს ქვეყნებთან ვაჭრობისას, ბოლო წლების განმავლობაში იმპორტში მნიშვნელოვანი ცვლილებები მაინც არ არის, როგორც აი ესეთი ამას კვლევაში ადასტურებს. სოფლის მეურნეობის თემას შემოვანა აუცილებლად მივუბრუნდებით. გუშინდელიდან ერთ-ერთი მთავარი ბევრი ინფორმაცია შორის, რომელიც ლიკა ქარდავასთან სტუმრობისას საპარტნიორო ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორმა დაგვიტოვა. გახლავთ ის, რომ საპარტნიორო ფონდი სასტუმრო ბორჯომი ლიკანში ახალი ინვესტორის შემოყვანას გეგმავს. კიდევ უფრო მეც საპარტნიორო ფონდის გეგმებზე ელენე კვანჭილაშვილისგან გავიგებთ. ის უმასპინძლებს მის საავტორო ანალიტიკაში ფონდის ხელმძღვანელს. დიახ, დავით საგანელიძე ეწევა დღეს ანალიტიკას და საინტერესო საუბარით შედგება. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. შემოვა თუ არა იტალიური საკომუნიკაციო გიგანტის საქართველოში კვლავ გაურკვეველია. ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია, რომლის ერთი ვერსიითაც მოლაპარაკებები ჩაიშალა და მეორე, რომლითაც შეთანხმება მიღწეულია. რა გარანტიებს ითხოვს იტალიური მხარე და რამდენად შესაძლებელია, რომ საკომუნიკაციო ჰაბის პერსპექტივამ მეზობელ ქვეყნებში გადაინაცვლოს. თამუნა დემეტრაშვილი მუშაობს თემაზე ანალიტიკისთვის. რა შეიცვალა საქართველოს ევროკავშირს შორის ვაჭრობის მიმართულებით DCFTA-ის ამოქმედების შემდეგ და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ პოტენციალი ბიზნესმა უფრო მალე და სრულად აითვისოს. საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის სახელით ვინსენტ რეიგვი პასუხებს კითხვებზე პირდაპირ ეთერში. საპარტნიორო ფონდის მიმდინარე და დაგეგმილი პროექტები ფონდის ეფექტიანობას შევაფასებთ დავით საგანელიძესთან ერთად 3-ზე და 22 საათსა და 45 წუთზე ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. ელენე კვანჭილაშვილის ანონსმა მომცა ინსპირაცია, როგორც Forbes-ის აღმასრულებელი რედაქტორის, ანუ ვინც არის ელენე Forbes-ის აღმასრულებელი რედაქტორია, შოთა დიღმელაშვილთან ერთად, რომელიც დროებით საქმიანი დილის პაუზა აქვს, მას შემდეგ რაც დილას პატარა ნეოს უძღვნის, რა დღეში ვართ, აგეთ შოთას ნეო, იგივე ვახოსანაიას უნა, დიანა ტრაპაიძის სანდრო
მალე მარიშკას და გიორგი რობაქიძის პატარა წამოგვეწევა, მოკლედ და ესე ვხარობთ ბეიბი ბუმით ჩვენს ტელევიზიაში. კიდევ ერთი ბუმი, რომელიც Forbes-ის ხდის ერთ-ერთმა გმირმა მორიგად მოაწყო, უკავშირდება კახა შენგელიას, დიახ, კავკასიის უნივერსიტეტის და უნივერსიტეტთა პრეზიდენტების საერთაშორისო ასოციაციის პრეზიდენტი კახა შენგელია ხელოვნებისა და მეცნიერების მსოფლიო აკადემიის მუდმივ წევრად აირჩიეს. ხელოვნებისა და მეცნიერების მსოფლიო აკადემია, ასეთი არსებობს The World Academy of Art and Science. საერთაშორისო არასამთავრობო სამეცნიერო და სახელოვნებო ორგანიზაცია, რომელიც მოიცავს თანამედროვე მეცნიერების ყველა ძირითად მიმართულებას, ეს არის საბუნებისმეტყველო, სოციალური, ჰუმანიტარული მეცნიერებები და ხელოვნების სხვადასხვა სფეროზე. ეს აკადემია 1960 წელს ალბერტ აინშტაინმა დააარსა. მე წარმატებები მინდა უსურო კახას, წარმატებები კავკასიის უნივერსიტეტს, სადაც ბევრი ჩვენი მეგობარი შრომობს საქართველოს უკეთესი მომავლისთვის. შრომა და გარჯას არ ჩვენ დავაკლებთ ამ პარასკევს დილით და მოდით ერთად გადავხედოთ საქმიანი დილის სპიკერებს და თემებს. 6 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი მშვენიერაძე, გიორგი ნონიაშვილი, თეა ბეგაშვილი, მურმან პატარაია, მარტინ მიტელბახი, რუსუდან რამაზაშვილი. წიგნის დროს გიორგი ჭეიშვილს უთმობენ. მარიამ ადამიანის სტუმარი ქეთი ალექსიძე იქნება. გვერდდება ელენე კვანჭელაშვილი და უმასპინძლობ ტიმ ჰარნის. დილა საქმიანია TV პირველზე. ხმაურის შესახებ კანონის დარღვევის შემთხვევებს შინაგან საქმეთა სამინისტრო აღარ გააკონტროლებს. 2017 წელს საქართველოში ძირითადი სასტუმროების დატვირთვის კოეფიციენტი 62% გახლდათ. შტადლერის 2 სართულიან მატარებლებში მგზავრებს სხვადასხვა ტიპის საკვებისა და გამაგრილებელი სასმელების შეძენა შეეძლებათ. სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის დამფუძნებლები ამბობენ, რომ ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის საშუალებით დამატებითი ტვირთების მოზიდვის რეალური შესაძლებლობები არსებობს. BMG-სთან პაატა ცაგარეიშვილი ამბობს, რომ საქართველოს აზერბაიჯანისა და თურქეთის რკინიგზების ჩართულობით ბაქო-თბილისი-ყარსის მონაკვეთის გამოყენებით შეთანხმების პროცესია რუსეთიდან თურქეთის მიმართულებით 400,000 ტონა ხორბლის ტრანსპორტირების ხელშეკრულება. სატრანსპორტო კვლევის ცენტრში განმარტავენ, რომ ნავთობი და ნავთობპროდუქტების შემცირების შედეგად მათი ნაყარი ტვირთებით ჩანაცვლება საქართველოზე გამავალი დერეფნის ფუნქციონირებისთვის მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია. დღეისთვის უკვე გადაიზიდა სატესტო რეჟიმში ხორბალი და გადაზიდვის ჯამური ტარიფი რუსეთიდან ყარსამდე ტონაზე $100 იქნება, რაც ტრეიდერებისთვის კონკურენტულ ფასს წარმოადგენს. ყველაზე მეც და უფრო მეც ბიზნესზე და ეკონომიკაზე ახლა უკვე ანა გვეტყვის, სწორედ ის წარმოგიდგენთ საინფორმაციო კოლაჟის პირველ ნაწილს. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის წარმატებული ეთერი. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, მივესალმებით ჩვენს მოყურებელს და რა თქმა უნდა ბიზნეს სიახლეების არაერთ მიმართულებასთან დაკავშირებით საინტერესო ამბებს გვპირდებით, სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ინფორმაციით ელექტრონული ჟურნალის საშუალებით 2017 წლის 1 იანვრიდან 2018 წლის 31 მაისის შუალედში სტანდარტების დარღვევისათვის გამანაწილებელი კომპანიების მიერ აბონენტებზე გაცემული კომპენსაციების ოდენობა 2.164.520 ლარი შეადგინა. მათ შორის ელექტროენერგეტიკის სექტორში გაცემული კომპენსაციების ოდენობამ 214.480 ლარი, ბუნებრივი გაზის სექტორში 31.645 ლარი და ყველაზე მეტი წყალმომარაგების სექტორში დაფიქსირდა 1.198.385 ლარი.
ჭუბერში მდინარის ადიდებასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებს და ბრალდებებს ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტის განმახორციელებელი კომპანია ნესკრა ჰიდრო გამოეხმაურა, სადაც განმარტავენ, რომ 2018 წლის დასაწყისიდან დღემდე ნესკრა ჰესის მოსამზადებელი სამუშაოები სრულად გაჩერებულია და შესაბამისად მათ არ აქვთ კავშირი იმ სტიქიასთან, რომელიც აქ მოხდა. სამუშაოები გულისხმობდა მხოლოდ გზების და ხიდების რეაბილიტაციას. გარდა ამისა, სტიქიური მოვლენა წარმოიშვა სამშენებლო ტერიტორიიდან 5 კილომეტრის ქვემოთ მდინარის მიმართულებით. შესაბამისად, შექმნილი ვითარება ნესკრა ჰესის მშენებლობასთან კავშირში არ არის. ამ მომენტისათვის ნესკრა ჰიდროს თანამშრომლებს უწყვეტი კომუნიკაცია აქვთ ადგილობრივ მოსახლეობასთან, როგორც კომპანიაში განმარტავენ და აღნიშნავენ, რომ მათ მიერ სასწრაფო წესით იქნება მობილიზებული ტექნიკა, რათა შესაბამისი დახმარება იყოს აღმოჩენილი ადგილობრივი მოსახლეობისათვის. ხმაურის შესახებ კანონის დარღვევის შემთხვევებში შინაგან საქმეთა სამინისტრო აღარ გააკონტროლებს. უწყების ინფორმაციით, საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებები განხორციელდა, რომელთა თანახმადაც აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტების ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაცვლად უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით ადგილობრივი თვითმმართველობები გააკონტროლებენ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ხმაურის მზომი 10 სპეციალური მოწყობილობა თბილისის მერიისგან მომართვისა და ნორმატიული აქტების საფუძველზე მერიას უკვე გადასცა. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებისათვის 20 სპეციალური მზომის გადაცემა კი ეტაპობრივად განხორციელდება. საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების ხელმძღვანელის ინფორმაციით, ახლო მომავალში ყვითელი ავტობუსების ეგრეთ წოდებული ბოგდანების მძღოლები ანაზღაურების საკითხს გადახედავენ. აღსანიშნავია, რომ შეხვედრაზე ქალაქის მერმა მოგვაწოდა ინფორმაცია და ყვითელი ბოგდანების თანამშრომელთა და მათი ანაზღაურების საკითხი უახლოეს მომავალში თავიდან ბოლომდე განსხვავებულად დარეგულირდება. დედაქალაქის ავტოპარკი კი უახლოეს თვეებში განახლდება და ეს ერთის მხრივ აღმოფხრის ხელფასებს შორის არსებულ განსხვავებას, რომელიც დღეს ყვითელი და ლურჯი ავტობუსების მძღოლებს შორის არის. ამავე დროს დედაქალაქის მაცხოვრებლები და სტუმრები ახალი თანამედროვე ავტობუსებით ისარგებლებენ, აღნიშნავს ირაკლი პეტრიაშვილი. ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობის ზრდას ტრანსპორტის და გზების ასოციაციის ხელმძღვანელი უკონტაქტო პატრულირების არასათანადოდ მუშაობას უკავშირებს. დავით მეზღიშვილი BMT-სთან ამბობს, რომ საქართველო არ არის მზად უკონტაქტო პატრულირების ასეთი სახით საქმიანობის შესრულებაზე. ამბობს, რომ მის გარშემო არავინ დაჯარიმებულა უკონტაქტო პატრულით. პატრული არ მუშაობს, ამაზე მეტყოლებს ისიც, რომ ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობა იზრდება, ყველა ცვლილებამ უნდა მოგცეს დადებითი შედეგი, რაც ავტოსაგზაო შემთხვევების საქმეში მხოლოდ ერთში გამოიხატება. ეს არის შემცირება. თუ ეს მაჩვენებელი არ გაქვს, მაშინ ჩდება კითხვები. ის რაც მათ უნდა გაეკეთებინათ, ახლა უკვე ჩვენი გასაკეთებელია ეს მიღებული ფორმა სხვა ქვეყნებში, მაგრამ საქართველო ამისთვის მზად არ არის, რომ მოქალაქე აკონტროლებდეს სიტუაციას, ამბობს BMT-სთან ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის ხელმძღვანელი. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სააგენტომ აწარმოეს საქართველოში ახალი საინვესტიციო პროექტების შეთავაზების ერთიანი ბაზის ფორმირება დაიწყო, რაც შემდგომში უკვე ამ ინფორმაციის გავრცელებას პოტენციური ინვესტორებთან დაინტერესების მიზნით მოახდენს. საინვესტიციო პროექტების შეთავაზების შესახებ ინფორმაციის გავრცელება კი სხვადასხვა ღონისძიებების ფარგლებში მოხდება, რომლებსაც საქართველოში და სამიზნე ბაზრებში განახორციელებენ. ესტერის გლობალის თანახმად 2017 წელს ქვეყანაში ძირითადი სასტუმროების დატვირთვის კოეფიციენტი 62%-იანი იყო. ზრდამ წინა წელთან შედარებით 9% შეადგინა. საქართველოს ტურიზმის სტატისტიკურ მიმოხილვაში აღნიშნულია, რომ ყველაზე მაღალი დატვირთვა აგვისტოში ფიქსირდება 88%-იანი, სექტემბერში 85%-იანია და ივლისში 84%-იანი. ყველაზე დაბალი კი არის იანვარში 32%-იანი, თებერვალში 36%-ია დაფიქსირებული, დეკემბერში 41. 2017 წლისათვის საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემთა ბაზაში დარეგისტრირებული განთავსების საშუალებების რაოდენობა 1955-ს უტოლდება, ხოლო საწოლი ადგილების რაოდენობა 65943-ს. თბილისი ლიდერია ამ მიმართულებითაც 27.2% უკავია საწოლი ადგილების რაოდენობით, მას მოსდევს აჭარის რეგიონი 18.4%-ით საერთო წილიდან. საერთაშორისო ბრენდის სასტუმროები საქართველოს სხვადასხვა ქალაქში
ქალაქში დამატებით კიდევ იწყებენ ფუნქციონირებას, რაც შესაბამისად ამ მონაცემებს გაახლებს. ბათუმში არსებული საერთაშორისო ბრენდის სასტუმროებს 2017 წელს ჰინდმან ბათუმი და თავარ ჰოთელ ბათუმი დაემატა, ხოლო ბეს ვესტერნი საერთაშორისო ბრენდის სასტუმროება ფუნქციონირება ბაკურიანში, ბათუმსა და ქუთაისში დაიწყეს. ბრენდირებული სასტუმროების დიდი წილი, ანუ 80% კი დედაქალაქზე და ბათუმზე მოდის. საქართველოს ტურიზმის სტატისტიკურ მიმოხილვაში აღნიშნულია, რომ არსებული 26 ბრენდირებული სასტუმროდან 12 არის თბილისში, რაც საერთო ჯამში 3414 საწოლ ადგილს ქმნის. მას კი მოსდევს ბათუმი 8 ბრენდირებული სასტუმროთი, რომელიც 2142 საწოლ ადგილს აფიქსირებს, ხოლო დანარჩენი 6 სასტუმროდან 3 არის ბორჯომში, თითო ბაკურიანსა და სტეფანწმინდაში და ერთიც ქუთაისში, ჯამში 1228 საწოლი ადგილით. Airbnb საშუალებით დაჯავშნული განთავსების საშუალებების ღამისთევების რაოდენობა კი მზარდია. როგორც საქართველოს ტურიზმის სტატისტიკურ მიმოხილვაში აღნიშნავენ, მსოფლიოში ცნობილ განთავსების საშუალების დაჯავშნის საიტზე საქართველოში რეგისტრირებული ქონების რაოდენობა ყოველწლიურად მნიშვნელოვნად იზრდება. 2017 წელს რეგისტრირებული ქონების რაოდენობა იყო 9679, წინა წელთან შედარებით კი 70%-იან ზრდას წარმოადგენდა ეს მაჩვენებელი. 2017 წლის ივნისი-დეკემბრის განმავლობაში დაჯავშნული ღამეების რაოდენობა 222454 იყო, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან ზრდა კი 224%-ს უტოლდებოდა. სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და საზოგადოებას იმედია საკუთარი ტრადიციების და ისტორიის დაცვა კიდევ ერთხელ აღარ მოუწევს, ამბობს შპს საფეხბურთო კლუბ თბილისის დინამო თავის განცხადებაში. კლუბის ხელმძღვანელობის ინფორმაციით, სამშენებლო კომპანიებს შპს გიკო და კომპანიას და შპს ბაუსტარი MM-ს აეკრძალათ მათ საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთზე მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა და დაევალათ, რომ ამავე მიწის ნაკვეთზე უკვე განხორციელებული მშენებლობის დემონტაჟი მოხდეს. სასამართლო დავა შპს საფეხბურთო კლუბ თბილისის დინამოსა და ორ სამშენებლო კომპანიას შორის მიმდინარეობდა, რომელიც რამდენიმე წლის წინ დაიწყო. აი ესეთი ბიზნესი ახლები და ამიკლოს სრულიად ძალიანად გიორგი მიგისაც რომ რაღაც უნდა თქვას და რა ამას გავარკვევთ ერთად. ხო, ჩვენ გვექნება ეხლა უკვე ჩართვა ანა. ორთავენ ვიცით და მთელმა BMG-მ რომ ბოლო რამდენიმე დღეა პრობლემებია გადაადგილებასთან დაკავშირებით ყაზბეგი ლარსის მიმართულებით, ლარსის სასაზღვრო პუნქტთან მიმართებაში, რომელიც რუსეთის ფედერაციას ესაზღვრება, არის საკმაოდ დიდი რიგები, როგორც სატვირთო, ასევე სამოქალაქო ავტომობილებისთვის, თუმცა განსაკუთრებული პრობლემა ჩვენი ინფორმაციით შექმნილი არის სატვირთო ავტომობილებისთვის. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ პირდაპირ დაუკავშირდეთ ლოჯისტიკური სატრანსპორტო კომპანიის რომელიმე წარმომადგენელს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში გვექნება საუბარი აფთანდილ შავაძესთან, იგი ერთ-ერთი მძღოლთაგანია, რომელიც სრულად განსხვავებულ თემებზე საუბრობს, გუშინდელიდან მოყოლებული. საუბარია იმაზე, რომ ყველა ასე ვთქვათ, სატვირთო ავტომანქანა გადაიყვანეს სპეციალურ სადგომზე, ახდევინებენ შესაბამის თანხებს დაახლოებით 12-დან 13 ლარამდე დღეში, და რაც მთავარია, მხოლოდ უცხოური სანომრე ნიშნების მქონე სატვირთოებს ატარებენ საზღვარზე. მოდი მოვიკითხოთ რეალურად რა ვითარებაა, როგორც დაკვირდით ავთანდილ შავაძე, ერთ-ერთი მძღოლი, რომელიც წარმოადგენს კონკრეტულ ლოჯისტიკურ კომპანიას, არის ჩვენთან კავშირზე. დილა მშვიდობის, ვადმოვთ. დილა მშვიდობისა. მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს დილა მშვიდობიანია, მაგრამ ორი სიტყვით თუ შეიძლება გითხარით რა მდგომარეობაა. მდგომარეობა ძალიან ცუდია აქეთ. შემოგვიყვანეს რაღაც სტაიანკაზე გაკეთებული სტაიანკა აქვს ხელოვნურად, როგორ არის არ ვიცი ამის. გადაგვიყვანეს ისეთ ადგილას გაგვაჩერეს ქართველი მძღოლები, ცარიელი მანქანით ვიწყოთ რომ წვერი და მოტორის გარდა არაფერი არ არის იქა. გადის უცხოური მანქანები აქედან, რიგის გარეშე. რიგი უნდა ყოფილიყო მონიტორით და როგორც ვაქვს, რიგის ნომრები იმის და მიხედვით, მაგრამ მთელი ღამე მონიტორი გათიშული იყო. ვერაფერი ვერ გავიგეთ. ჩემს მერე შემოსული მანქანები. დიახ.
გავიდა ყველა ჩვენ კიდევ გავართ. ბატონო, ვის მიერ მასვალების გასაკეთებლად. ბატონო, ვის მიერ მოხდა თქვენი გადაყვანა ამ სპეციალურ სადგომზე? ეს გააკეთა საპატრულო პოლიციამ, ეს გააკეთა შემოსავლების სამსახურმა, ვინ? არ ვიცი, არც ერთი ტრაფარეტი არ უყენიათ ვიზია ესა საერკა გაშეკეთებული აქ ვისგან არის. ჩვენ საპატრულო პოლიცია გვიშურდა. თანხას ვის უხდით და რატომ უხდით? თანხას ოფიციალური კასა არის, კასაში ვიხდით 12 ლარი და 30 12 ლარი. ვაძლევენ ნომერს, რომლის მიხედვით უნდა გავიდეთ აქედან, მაგრამ ნომრები აღარ არის, იცი შეება მონიტორი და ნომერზე ვაღარ გავდივართ მაგ ნომერში. რამდენი ხანია ეს ვითარება გრძელდება ბატონთან? მე ამ ვითარებაში პირველად მოვხდი უკვე 2 სუთკარი და ჩემს ზაზადე კონსულიერიან ბიჭები ძალიან დიდი ხანია. 3 სუთკარი აქ გას მანქანები. გადის სხვა უცხოური ნომრის მანქანები და ქართველი ცარიელი მანქანები არ გადიან არ. არის თუ იკლებს თუ არა რიგი თუ ეს რიგი პირიქით იზრდება იმის გამო რომ არა ორგანიზებულობას აქვს ადგილი. რიგი იზრდება ყოველ წუთში. ყოველ წუთში იზრდება რიგი აქ. გასაგებია. კარგი, მადლობა. იმედია ავთანდილ შავაძის ჩართვის შემდეგ შესაბამისი სამსახურები იქნება ეს შინაგან საქმეთა სამინისტრო თუ შემოსავლების სამსახური მიაქცევენ ყურადღებას იმ თემას, რომ ქართველი მძღოლები ჩივიან, რომ მხოლოდ უცხოურ ენოვანი უკაცრავად უცხოური სანომრე ნიშნებით სატვირთო ავტომობილებს ეძლევა საშუალება გადაადგილების. და ქართველი მძღოლების მანქანები გაჩერებულია და რაც თავარია ყოველგვარი რიგითობის დაცვის გარეშე რიგი არც იზვრის, რეალურად ადგილზე არიან და მათ დღეში 12 ლარის და 30 თეთრის გადახდა უწევთ. ჩვენ ახლა სავალუტო მიმოხილვაზე გავალთ და სულ რამდენიმე წამში დაგიბრუნდებით. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი ისევ 2 ლარსა და 44 თეთრზეა, ევროს ფასი 2 ლარი და 85 თეთრია, ლირა 52 თეთრი ღირს და ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 24 თეთრი. მცირედი სიახლეები უცხოეთიდან, ხორვატიის, მაკედონიისა და პოლონეთის შემდეგ საქართველოში საკრედიტო ბარათებზე ეფექტური საპროცენტო განაკვეთები ყველაზე დაბალია შერჩეულ 13 ქვეყანას შორის და ის 22.8% შეადგენს და კვლევა ისეთმა აღმოსავლეთ ევროპის, კავკასიისა და ცენტრალური აზიის რეგიონის 13 ქვეყანაში ჩაატარა. ის მიმდინარე წლის იანვარ-მაისის პერიოდს მოიცავს და ყველაზე დაბალი ეფექტური საპროცენტო განაკვეთი ხორვატიაში ფიქსირდება 11.4%-ის ოდენობით, ყველაზე მაღალი უკრაინაში კვლავ რჩება 45 და 1, რუსეთში ბარათებზე ეფექტური საპროცენტო განაკვეთი 28 და 7-ია. რაც შეეხება ჩვენს მეზობლებს, სომხეთში საქართველოს ოდენობისაა 22 და 8, ანუ აზერბაიჯანში კი უფრო მაღალი 27.5-მდე ადის. ამინდის პროგნოზის დროა, ანა წარმოგვიდგენს გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციას. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დღეს ყველგან იწვიმებს ყველა ქალაქში, სადაც დღეს ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით ინფორმაციის მოგაცდით, იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექით უმეტეს შემთხვევაში. გარემოს ეროვნული სააგენტო გადაყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და შესაძლოა იყოს სიტყვაც. იქ როლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში იქნება 25 გრადუსი და როგორც გითხარით, ყველგან წვიმაა მოსალოდნელი და ამიტომ ცალ-ცალკე აღარ დავასახლებ. ოღონდ ხანმოკლე წვიმას ველოდებით, ვთქვათ ეხა განსაკუთრებულ ნალექს ნუ დაელოდებით. ბათუმში 24 გრადუსი იქნება, ქობულეთში 23, ფოთში 25, ქუთაისში 26, ზუგდიდში 25 და ოზურგეთში 26. ონში 25 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, გორში 34, ცხინვალში 33, მარნეულში 36, რუსთავში 37 და
ახალციხეში 28. ბორჯომში 27 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები, ბაკურიანში 25, ახალქალაქში ისევ 25, სტეფანწმინდაშიც 25 გრადუსი იქნება, თელავში 36 და თბილისს რაც შეეხება თქვენ წარმოიდგინეთ დედაქალაქშიც ველოდებით საღამოს მცირე წვიმას, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 36 გრადუსი. მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი ფაქტია შედარებით შემცირებულია და თუ სიცხე ძალიან გაწუხებთ ამის დროც გაქვთ საქართველოს დაცული ტერიტორიებიდან რომელიმეს თავისუფლად შეგიძლიათ მიაშუროთ ამის სურვილს სააგენტოს მომზადებული ვიდეორგოლი დარწმუნებული ვარ ბევრს გაუმძაფრებს აი სწორედ ახლა ეს ვიდეორგოლი არის ეთერში რომელიც მართლა უმაღლეს მხატვრულ დონეზე არის მომზადებული It's like a refugee from the everyday life. My mind was totally obsessed with the landscape, but I've never felt alone. Friends, people, travelers, everything was around me. It was just me and real history with all its enchanting glory. Just the most mesmerizing picture I have ever seen in my life. So realistic. I tried to listen close to the voice of mountains, voice of water, the voice of nature. Time will tell. I will come back here soon. სხვათა შორის დაცული ტერიტორიების სააგენტო ევროპარკების ფედერაციაში გაწევრიანდა. ევროპარკების ფედერაციაში გაწევრიანებულია 36 ქვეყანა და ასობით დაცული ტერიტორია. ფედერაციაში გაწევრიანებით საქართველოს დაცული ტერიტორიების სააგენტოს გამოცდილებისა და ცოდნის გაზიარების სხვადასხვა შესაძლებლობა ეძლევა და იმედია მათ ისინი სხვა სიკეთეებსაც გამოიყენებენ ამ საერთაშორისო ფედერაციაში ინტეგრირებით. მოდი ვნახოთ კიდევ ერთხელ რა თემები გვალის დღეს საქმიან დილაში, შემდეგ მცირედი პაუზა, მეტი შემოსავლები TV1 და BMG-ს მალე დაგებრუნდებით. 6 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი მშვენიერაძე, გიორგი ნონიაშვილი, თეა ბეგაშვილი, მურმან პატარაია, მარტინ მიტელბახი, რუსუდან რამაზაშვილი. წიგნის დროს გიორგი ჭეიშვილს უთმობენ. მარიამ ადამიანის სტუმარი ქეთი ალექსიძე იქნება. გვერდდება ელენე კვანჯელაშვილი და მასპინძლობ ტიმ ჰარნის. დილა საქმიანია TV1-ზე. მოდი დაპირებულ ჩართვაზე გავიდეთ. მეორე დღეა ჩვენ ვაკვირდებით საკმაოდ მძიმე ვითარებას ჭუბერში. TV1-ის გადამღები ჯგუფი საკმაოდ აქტიურად არის ადგილზე წარმოდგენილი და ვიდრე ვიდეო მასალას მივიღებთ ადგილიდან, რასაც უკვე TV1-ის საინფორმაციო სამსახურის შემოგთავაზებთ. ადგილზე არის მეორე დღეა უკვე ნინო თანდილაშვილი, რომელიც გარემოს დაცვის ეროვნული სამსახურის ხელმძღვანელი გახლავთ. სწორედ ნინო მოგვაწვდის მეტ ინფორმაციას თუ რა ვითარება არის ახლა ჭუბერში, რამდენად მოხდა ყველა რისკის ან შესაძლო გართულების განეიტრალება. ნინო, დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ნინო, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ამ წუთისთვის რა ვითარებაა და რა საკვირდებით გარემოს ეროვნული სააგენტო აი ამ დროისთვის. ისეთი ჩვენ ვიყოფებით ამ ეტაპის ისინში, გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტებთან ერთად, სპეციალისტებს თუ შეიძლება გეოლოგებისა და ჰიდროლოგებისგან და ჩვენ მიმდინარე მოვლენებს ვაკვირდებით საველე კაცების საფუძველზე, მინდა გითხრათ, რომ ეს ხეობაში ადგილი ჰქონდა ჰიდრომეტეოროლოგიური და გეოლოგიური პროცესების თანხმობას. ეს გასაგები რომ იყოს მაყურებლისათვის, ეს იყო უხი ატმოსფერული ნალექის მოსვლა, თოვლის შენობა ერთდროულად, რამაც გამოიწვია საბოლოო ჯამში ის პროცესები, რაც ჩვენ ნახეთ, ანუ მდინარის ზონის წესრი მატება, შესაბამისად რეზიფი ეროზიული პროცესები მდინარის ნაპირების
არეცხვა ეწოდებული და დიდი მასის ჩამოტანა მდინარის მიერ. სწორედ ამ პროცესებთან ხდება საქმე და ის იყო ის მასშტაბები რამაც დაგვანახა რეალურად ხდიან. ამ ეტაპზე ხადი არ ის გავლილი არის, თუმცა მდინარის ზონე კვლავ მომატებულია. ჩვენი სპეციალისტები ჩვენთან ერთად ადგილგეგმშებით და შესაბამის სამსახურებთან ერთად ვაკვირდებით მიმდინარე მოვლენებს. მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპზე ანუ ატმოსფეროს ნალექი არ არის ადგილზე და შესაბამისად ამ კრისისათვის ამ ეტაპისთვის მოსაოდნელი არ არის, თუმცა საღამოს საათებში ველოდებით და შესაძლოა ამან მცირედი გართულებები გამოიწვიოს პროცესის, თუმცა ისიც მიწადი ნაწილი არის გადავლილი და შესაბამისად იმ მასშტაბებს აღარ ველოდებით, რასაც ადგილზე და ტერიტორია. ნინო, ესეთი ბოლო კითხვა, გუშინ ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ დაგუბება კიდევ ხდებოდა და იყო კიდევ ერთი კერა, რომელსაც შეეძლო რაღაცა დამატებითი პრობლემები შეექმნა, ანუ გულისხმობ ნენსკრას კიდევ ერთი დაგუბების კერა შეინიშნებოდა. რამდენად სწორია ეს ინფორმაცია და რამდენად ფლობ თქვენ ინფორმაციას ამ თემაზე? პროგნოზებს კითხავთ, რამდენად არის მოსაოდნელი თქვენ ნალექის გამეორება? თავისი ინფორმაცია თვითონ არ დასწორდება, როგორც ის არის, ანუ ეს პროცესები წარმოიშვა გვერდითი ნაპირების არხით და ფერდობების ხანების ჩამოტანით, რომელმაც ეს ძალიან დაგროვილი მასა მდინარეში ჩამოიტანა და გამოიწვია ის მასშტაბური პროცესი, რასაც ადგილი ჰქონდა, ამას ვერ დაგიტახულოს ამ ეტაპზე, თუმცა ჩვენი სპეციალისტები ადგილზე კვლავ აგრძელებენ სიტუაციის შესწავლას და უფრო დაზუსტებული ინფორმაცია გვექნება მოგეხსენება, რომ მათ საკმაოდ ისეთი სული არის ასევე გადადგილება და საველე პროექტის ჩატარება და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ სრულყოფილი სურათი და ინფორმაცია ბოლო კითხვა მაქვს, ძალიან მოკლედ მინდა რომ მიპასუხოთ ამინდის შესახებ თუ ფლობთ ინფორმაციას, თუ არის გამეორება რაიმე ფორმით უხვინალექის ამ დღეების განმავლობაში მოსაოდნელი და კიდევ ერთი გამოიწვია თუ არა ეს ყველაფერი რაიმე სახით ადამიანური ჩარევის ან ბუნების თქვათ იმ არსებული ფორმის დარღვევამ, რაც შეიძლებოდა თქვათ ადამიანურ ჩარევას გამოიწვია, თუ ეს არის ბუნებრივი მოვლენა. იქნება ეს მშენებლობა სხვადასხვა ჰესი. დიახ, ბრძანეთ. ნატექ საღამოს საათისათვის ველოდებით ჩვენი სინოპტიკოსების ინფორმაციით, თუმცა არა ისეთ მოხმალებს, როგორცაც ადგილი ჰქონდა ახამდე. ისაც ამ წუთისაც ამ ეტაპისთვის განსხვავებული არსებული ინფორმაცია ჩვენი სინოპტიკოსების რაც შეეხება თქვენს კითხვას, ანუ პროცესები გამოიწვია თუ არა ადამიანის ჩარევის შედეგად რაიმე ტიპის ინფრასტრუქტურულმა ობიექტებმა, მინდა გითხრათ, რომ ესა აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესები და რაიმე ტიპის ინფრასტრუქტურის მშენებლობას ამასაც შემსაძლებლობა ნამდვილად არ აქვს და ის მოდაკითხები, რომ ნესტრაჰესის მშენებლობას ჰქონდა ამ პროცესზე დიდი გავლენა, მინდა გითხრათ, რომ ჯერჯერობით ნესტრაჰესის სამშენებლო სამუშაოები არ მიმდინარეობს აქტიურ ხარჯში, არ არის შესაბამისად ესაც სრულად ბუნებრივი პროცესი, რომელიც როგორც კიდე აღნიშნა და კიდევ ერთხელ მინდა დავაზუსტო, ის იყო მყინვარის ცნობისა და უხვინალექის შედეგად წარმოშობილი პროცესები, რამაც ეს ტექნიკური მოვლენა გამოიწვია. და ბოლოს ნინო და გაგიშვით ასე ვთქვათ, საიმისოდ რომ მიხედოთ თქვენს საქმეს, ჩვენი ინფორმაციით მთავრობის სხდომა, დაგეგმილი მთავრობის სხდომა არის გადადებული. ფლობ თუ არა ინფორმაციას, რომ მთავრობის წევრები ჩამოდიან მან და ადგილზე გაეცნობიან ვითარებას. თქვენ გააქვთ რაიმე ესეთი ინფორმაცია? ჩვენი ინფორმაციით იქნება მსგავსი ტიპის ღონისძიება, თუმცა როგორც ჯერჯერობით დადასტურებული არ არის, მაგრამ ველოდებით და ნამდვილად ასევე მთავრობის წევრები არიან წარმოჩენილი აქ, სხვადასხვა სამინისტროს მოწინეები ჩვენთან ერთად და შესაბამისად ჩვენ ერთობლივად ასე ვთქვათ გეგმავთ მიმდინარე მოვლენებს და ვაკვირდებით ადგილზე სიტუაციას და ხორციელდება შესაბამისი სამუშაოები. ნინო, წარმატებები სვანეთს ჭუბებს, წარმატებები თქვენ და BMG TV პირველი მთელი დღის განმავლობაში მუდმივად დარჩება. და რა თქმა უნდა, საქმის კურსში იქნება მაყურებელიც და BMG-ის მკითხველიც ყველა იმ პროცესთან დაკავშირებით, რაც აქ განვითარებულ მოვლენებს უკავშირდება და რა თქმა უნდა, იმ უკვე ღონისძიებებს, რომელიც ამ სტიქით მიყენებული ზარალის აღმოფხვრასთან დაკავშირებით იქნება დაგეგმილი თუ განხორციელებული. საქმიანი დილას უკვე დაგეგმილი დღის წესრიგით ვაგრძელებთ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით 2018 წლის 31 დეკემბრიდან არაკონსტიტუციურად გამოცხადდება ნორმები, რომლებიც
პრინციპით საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას პრივილეგირებულ მდგომარეობაში აყენებდა და ეწინააღმდეგებოდა კონსტიტუციის იმ მუხლს, რომელიც თანასწორობის პრინციპს ეფუძნება. შედეგად, მთავრობას ეკრძალება ქონების უსასყიდლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის გადაცემა და საპატრიარქოს კი მოუწევს, რომ დღე-დღე გადაიხადოს მის მიერ დაკოთილი ტაძრების მშენებლობაზე თუ რესტავრაციაზე, რასაც აქამდე არ აკეთებდა. მოკლედ, ამ თემაზე ვისაუბრებ სტუმართან გიორგი მშვენიარაძე, ფრიუნის წარმომადგენელი, გიორგი ნონიაშვილი, ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის იურისტი და სალომე ჭიჭინაძე, თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სტუდენტი არიან ჩვენთან ერთად სტუდიაში. ამ თემაზე პრინციპში საქმის კურსის მაყურებელს, საქმიანი დილის მაყურებელს სრულად ჩავაყენეთ საქმის კურსში, ასე ვთქვათ, რა გადაწყვეტილება მიიღო საკონსტიტუციო სასამართლომ, მაგრამ მინდა რომ თვითონ ამ სარჩელის საფუძველზე ვისაუბროთ და თუ გვაქვს შესაძლებლობა თანხებშიც დავითვალოთ, რაზე არის დაახლოებით საუბარი წლიურად, იმიტომ რომ ეს მუდმივად ხდება და რა მგონია ჯამის გამოთვლა ესე მარტივად მოხერხდეს. მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს, განლოთ ამ შესაძლებლობისთვის. დავაზუსტებ თუ შეიძლება სასამართლოს გადაწყვეტილებას, არ ვთქვამს რომ DGG-ის გადასახადის გადახდისგან გათავისუფლება გაუქმდა საპატრიარქოსთვის, ესე არ არის. ან უცხოებსაც უნდა მიეცეთ იგივე პირობებში. პარლამენტმა უნდა გადაწყვიტოს 2018 წლის 31 დეკემბრამდე, როგორ მოიქცევა ის გათავისუფლებს როგორც საპატრიარქოს, ასევე სხვა რელიგიურ ორგანიზაციებს, ნებისმიერ ორგანიზაციების მიერ დაკვეთით წარმოებისას ტაძრის, ეკლესიის მშენებლობის მოხატვის, რესტავრაციის ხარჯების დროს DGG-საგან, თუ ყველას დაეკისრება ამ DGG-ს გადახდა, ანალოგიურად არის საგადასახადო კოდექსის ამ DGG-სთან, ანალოგიურად არის სახელმწიფო ქონებასთან დაკავშირებითაც უსასყიდლოდ შეზენა ქონების, რომელიც მეორე სარჩელს წარმოადგენდა და ეს დაკმაყოფილდა და კანონმდებელმა უნდა გადაწყვიტოს ყველას მისცემს ამ უფლებას, ანუ მართლმადიდებელ ეკლესიასაც დაუტოვებს და სხვა რელიგიურ ორგანიზაციებსაც თუ ყველას შეუზღუდავს. ჩვენი პოზიცია არ იყო და თავად რელიგიური ორგანიზაციები არ იყვნენ მოსარჩელეები მოწადინებული, რომ საპატრიარქოს გაუქმებოდა რაიმე შეღავათები, ეს არ იყო მათი თვითმიზანი, თუმცა სასამართლოს არ აქვს კომპეტენცია დაადგინოს, იყოს ნორმა შემოქმედი, დაადგინოს ახალი ნორმა, ამიტომ ეს კომპეტენცია დაუტოვა ხელისუფლებას საკანონმდებლო ორგანოს და უთხრა, რომ ისე უნდა დაარეგულიროს ეს საკითხი, თანასწორობა იყოს დაცული. ნიშნავს თუ არა, რაც მოყვები, გიორგი, რომ ძირითადი თემა მომდინარეობს, ანუ არა ამის სამართლიან ფისკალურ დატვირთვაში, რაც თავისთავად პარლამენტის დისკრეციაა, არამედ სამართლიანობა და თანასწორობა რელიგიურ კონფესიებში. რამოდენიმე მნიშვნელოვანი ნაწილი ჰქონდა ამ გადაწყვეტილებას, ჩემი კოლეგებიც სალომეს და გიორგი ჩაგვეთქვია. კი, თავისუფალი უნივერსიტეტი, რომელშიც ამ სარჩელის კლინიკაში, რომელშიც ამ სარჩელის მომზადება ტოლერანტობისა და მართლობის ინსტიტუტთან თანამშრომლობის ფარგლებში მომზადდა, არის შექმნილი იმისთვის, რომ სტუდენტების ჩართულობით, პროფესორების ჩართულებით ხდებოდეს ჩვეულებრივი ადამიანებისთვის, რიგითი ადამიანებისთვის კონსტიტუციურ სამართლებრივ დავებში სამართლებრივი დახმარების აღმოჩენა. ამას უსასყიდლოდ უკეთებთ ყველას. მათ შორის ესე იყო. რელიგიური ორგანიზაციები, რომლებიც იყვნენ მოსარჩელეები, მათ გააჩნიათ ძალიან მარტივი და სწორი ინტერესი საქართველოში, ის რაც კონსტიტუციურად არის გარანტირებული, ასევე იყოს ასახული კანონმდებლობაშიც. ეს არის გადაწყვეტილება, რომლითაც არ წააგო არავინ. ეს არის გადაწყვეტილება, რომლითაც მოიგო მთელმა საზოგადოებამ, მოიგო მთელმა საქართველოს, რადგანაც საკონსტიტუციო სასამართლომ ძალიან მნიშვნელოვანი კონსტიტუციონალიზმის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი, სეკულარიზმის პრინციპი კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღმოჩნდა, რომ საქართველოში უნდა იყოს დაცული. და აქედან მომდინარეობს სწორედ მათ შორის თანასწორობის უზრუნველყოფა ყველა რელიგიური ორგანიზაციისთვის. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მარტივად გასაგებად, ეს ნიშნავს, რომ საქართველოში მართლმადიდებელი ეკლესიის ისტორიაში, მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებული როლი საქართველოს ისტორიაში არ შეიძლება დღეს აწმყოში გადმოტანილი იქნეს მისთვის რაიმე პრივილეგიის, მათ შორის დისკრიმინაციული პრივილეგიის მინიჭების საფუძვლად და ამის თქმა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პოლიტიკოსები, რომლებიც ხშირად საკუთარი ამომრჩევლის წინაშე კეკლუცობენ და არიან ამავდროულად გრძნობენ ანგარიშვალდებულებას ამომრჩევლის წინაშე, მათ არ ყოფნით ხოლმე სითამამე პატივიცემ კონსტიტუციას და ეს პრობლემა, რომელზეც ახლა საუბრობ, თავად გაასწორონ კანონში. იმიტომ რომ ამ პრობლემებზე ლაპარაკი ახლა არ დაწყებულა. ეს არის 2007 წლიდან შემიძლია გავიხსენოთ, სახალხო დამცველის თითქმის ყველა ანგარიში ხდებოდა. არერთხელ მოხვედრია ჩვენი საერთაშორისო მეგობრების მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშებში რელიგიის თავისუფლების შესახებ საქართველოში, მათ შორის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში. ეს იყო
პრობლემები, რომელზეც არასამთავრობო ორგანიზაციები წლები ავსაუბრებენ და საუბრობენ თავად რელიგიური უმცირესობის. სამწუხაროდ პოლიტიკური ხელისუფლება მასზე აღროვებდა, ამიტომაც კარგი არის და მნიშვნელოვანი არის მექანიზმი, სასამართლო მექანიზმი, მოსამართლე, რომელიც დაცლილია პოლიტიკური ქულების დაწერის სურვილისგან და ცდილობს პირველ რიგში სწორედ სამიზნედ აიღოს კონსტიტუციური სტანდარტი. სასამართლო რაღაც ნაწილი არ გაითვალისწინა, როდესაც პირველი სარჩელი იყო წარდგენილი მათთვის. რაზე არის საუბარი? მოდი ამ ნაწილსაც გადავხედოთ, რასთან დაკავშირებით არ გაიზიარა საკონსტიტუციო სასამართლომ საერთოდ დასაშვებობა განცხადებლებისა. გიორგი, თქვენ მეკითხებით რაც არსებითად არ განიხილვა. კი ბატონო. ხო? გასაჩივრებული იყო სახელმწიფო ქონების და საგადასახადო კოდექსის სხვა ნორმები, მათი ნორმატიული შინაარსი, რომელიც ანალოგიურ ფარგლებში საპატრიარქოსა და საქართველოს საპატრიარქოსა და ყველა სხვა დანარჩენ რელიგიურ ორგანიზაციას სტრუქტურულად განასხვავებდა ამ პრივილეგიების თვალსაზრისით. და სახელმწიფომ ეს ნორმები არსებითად არ განიხილა, თუმცა მან განმარტა იმდენად საინტერესოდ ეს ნორმები, რომ ფაქტიურად მოსარჩელეს პრობლემა მოუხსნა. ანუ რასთან დაკავშირებითაც მოსარჩელეს პრობლემა ქონდა, რომ ვთქვათ მოსარჩელე ასაბუთებდა, რომ მართლმადიდებელი ეკლესიას და ყველა სხვა რელიგიურ ორგანიზაციას ანსხვავებდა საკანონმდებლო ნორმა, საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ ამგვარი წაკითხვა არასწორია, თანასწორია ყველა კანონმდებელმა სხვანაირად წაიკითხოს ეს ნორმა და შესაბამისად იმგვარად წაიკითხა სასამართლომ ნორმა, რომ ფაქტიურად გადაწყვეტილების გარეშე გაათანასწორა რელიგიური ორგანიზაციები, ანუ მართლმადიდებელი ეკლესია ყველა სხვა რელიგიურ ორგანიზაციასთან. ამ პერიოდის განმავლობაში ეს არ ეხება კონკრეტულად შეიძლება საქართველოს საპატრიარქოს პოზიცია თუ იცოდით თქვენ ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ პირდაპირ გაცხადებული ქონდათ თუ არა ხელთ? მართლმადიდებელი ეკლესიას დღემდე პოზიცია ამასთან დაკავშირებით არ დაუფიქსირებია. საპატრიარქოს წარმომადგენელმა გადაწყვეტილების მიღების შემდეგ რამდენიმე ინტერვიუში განაცხადა, რომ ისინი დასაბუთებელ პოზიციას წარმოადგენენ მართლმადიდებელი ეკლესიის როლზე და მის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. ანუ საბოლოო ჯამში, არ ვიცი, ინტერვიუში მეშთაბეჭდილება და ისინი არ ეთანხმებოდნენ ამ გადაწყვეტილებას, თუმცა რაც გიორგიმ თქვა, ამას მეც ხაზგასმით აღნიშნა, რომ ეს არ ნიშნავს, ეს გადაწყვეტილებები არ ნიშნავს იმას, რომ მართლმადიდებელი ეკლესიას რამე ერთმევა. ან რაიმე თიკნინდება მათი რომ არა. ეს ნიშნავს იმას, რომ ყოველთვის აქმასთან გვაქვს პრობლემა. მათ თუ რაიმე გარანტიები და უფლებამოსილებები გააჩნიათ, რომელსაც კანონმდებელი აძლევს მათ, ეს არ ნიშნავს, რომ ავტომატურად სხვას უნდა აეკრძალოს. ლოგიკას რომ მივყვეთ, რომ ამოვიკითხეო, რასაც თქვენ ბრძანებთ, გიორგი, ანუ უნდა ვივარაუდოთ, რომ საქართველოს საპატრიარქო ამ თავის პოზიციას პარლამენტში წარადგენს, ხადია, ხო, ალბათ, ან საათ, ალბათ. უნდა ვივარაუდოთ, რომ ალბათ კანონმდებლები მიცემული ყველას მისცემენ, მაშინ მე არ მინდა ვარაუდებზე ავაგო, მაგრამ ლოგიკას მართლმადიდებელი ეკლესია დიდი ალბათობით საჯაროდ გაახმაურებს მის პოზიციას, კანონმდებელს მოუწევს საშემოდგომო სესიაზე იმჯელოს ამასთან დაკავშირებით, ამიტომ ალბათ ამ თემის ირგვლივ ტემპერატურა შემოდგომაზე დეკემბრამდე აიწევა, იმიტომ რომ კანონმდებელს თანასწორობის დაცვისთვის ორი არჩევანი აქვს. აქ საინტერესო არის ის რომ თავად სახელმწიფოს პოზიციაც როგორც საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენელი ჩემი შემდეგ კითხვა იყო ბრძანა. ასევე თავად აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებისიც ჩვენ დავკითხეთ სასამართლოს თომის დროს როგორც სახელმწიფო ქონების სააგენტოს არა უკაცრავად უფრო მნიშვნელოვანი იყო საგადასახადო შემოსავლების სამსახურის წარმომადგენელი, ასევე რელიგიის საქმეთა სააგენტოს წარმომადგენელი. განსაკუთრებით შემოსავლების სამსახურის და საქართველოს პარლამენტის წარმომადგენლების პოზიცია იყო ძალიან დამაფიქრებელი. რეალურად ისინი ღიად მხარს უჭერდნენ იმას, რომ სახელმწიფო სეკულარული რელსებიდან გადასულიყო ნაკლებ სეკულარულ, ესე ვთქვათ, რელზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ხო, ესე ვთქვათ, მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებული როლი ისტორიაში მათი გაგებით ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო პრივილეგიები უნდა მიცეს ამ ეკლესიას და უფრო მეტიც ისეთი არგუმენტი მოიყვანეს და ეს არგუმენტი გადაწყვეტილებაშიც ასახულია, რაც ჩემს
გაოცებას იწვევდა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას დააბრალეს ის რომ თურმე რელიგიურ უმცირესობებს არ ნუგო გიკვირდება ის რომ რელიგიურ უმცირესობებს არ აქვთ იმავე საგადასახადო რეჟიმში ყოფნის უფლება რადგანაც თითქოს და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება ავალდებულებს საქართველოს სხვა რელიგიურ ორგანიზაციებს მათ შორის არ დაუწესოს იგივე შეღავათი ეხლა სხვა თემა თორე ეკონომიკასთან დაკავშირებით სია შემიძლია წარმოგიდგინო საკითხები რომელზეც აი რაღაცა ეხება ეგრევე წამოახტუნებენ ხოლმე DCFTA-ს ესე ბუად იმ ისინი იმას გვიშვებიან წამოვიდგინე ევროკავშირის ელჩის ან რომელიმე დელეგატის სახე როდესაც უყვებით რომ საქართველოში თქვენ რო წლებია ლაპარაკობთ რელიგიურ უმცირესობებისთვის დისკრიმინაციული კანონმდებლობა თქვენ გბრალდებათ ეს იმიტომ რომ თითქოს და თქვენ უგზავნებთ სახელმწიფოს ამის გაკეთებას რა თქმა უნდა გულსაწყვეტია რომ თავად სახელმწიფო ამ საკითხებზე რომლებიც ძალიან ცხადიდან მთელი საკითხებია კონსტიტუციურ სამართალში და კონსტიტუცია ეს არის ჩვენი საერთო ხელშეკრულება საზოგადოების და ფორმულა როგორ უნდა ვიცხოვროთ უკეთესად ამის გვერდის ავლით თulis რომ მათი პირადი სულიერების საკითხები არის უფრო მნიშვნელოვანი მე მაგ შემოდგომაზე აგრილდება და ამ ტემპერატურას როგორმე პარლამენტში გავუძ. ცალომე ამ შემადგენლობას მოპასუხეებს მათ შორის ცხადია საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლებს ყველას მოკლედ ველით ჩვენ თუ სწორად მივყვები ლოგიკას საქართველოს პარლამენტში განხილვებზე სადაც თავს მოიყრის ყველა არგუმენტი ასეა აი როგორ განვითარდება შემდგომი ლოგიკა მე არ გთხოვთ რაიმეს განჭრეტას გადაწყვეტილების უბრალოდ მაინტერესებს შემდეგი პროცედურა სამართლებრივად რა ეტაპები გვექნება გასული პირველ რიგში ყოველს მინდა მივუოცო ეს გადაწყვეტილება, რადგან ჩემი აზრით საკონსტიტუციო სასამართლოს ეს გადაწყვეტილება არის პირველი წინდა გადადგმული ნაბიჯი საქართველოს როგორც არა სამართლებრივად, არამედ უკვე ფაქტობრივადაც სეკულარულ სახელმწიფოს ჩამოყალიბებისკენ და თანასწორუფლებიანი გარემოს შექმნისკენ. თავისუფალი უნივერსიტეტის კლინიკის პარკლებში ჩვენ სტუდენტები ვიყავით ჩართულები პოზიციის მომზადების ეტაპზე, რაც ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო. რაც შეეხება შემდგომ ეტაპებს, ეს უკვე პარლამენტის პარკლებში მოხდება განხილვა, პარლამენტი იმსჯელებს, შესაბამისად ალბათ ჩართული იქნებიან დაინტერესებული მხარეები და წარმოადგენენ თავის პოზიციებს, რომლებიც ასევე ჰქონდათ დაფიქსირებული სასამართლოს ეტაპზეც. ჩვენ მიერ კლინიკის პარკლებში ძალიან სწორად იყო დაგეგმილი თვითონ პროცესი, ჩემი აზრით, რადგან ჰქონდა იმიტირებული სასამართლო პროცესის ფორმატი და შესაბამისად თვითონ სტუდენტებით წარმოვადგენთ არა მხოლოდ მოსარჩენელ მხარეებს, ასევე სახელმწიფოს მხარეებს და ასე თუ ისე მომზადებული ვიყავით მათი პოზიციების მხრიდანაც. შესაბამისად ვიცოდით მათი არგუმენტები, საფუძვლად ჰქონდა გამოკვლეული საკითხი და დაემთხვა სიმულაციის დროს თქვენი არგუმენტები სახელმწიფოს იმას. კი, რომ კანონის ფანტაზიას ძირითადი არგუმენტი მაინც იყო ეკლესიის როლი დიახ რაც ისაუბრეს. ესე გვაქვს რომ როცა უნივერსიტეტში ესე გაქვს ადაპტირებული გაქვთ გიორგი ეს ყოველწლიურად წელიწადში ერთ წელს ყველა სტუდენტი გადის სავალდებულო საკონსულტაციო სამართლის კლინიკას სამართლის სკოლის და ყოველ წელს იწყება ახალი სემესტრი ახალი სტუდენტებისთვის იმით მესამე კურსზე რომ ვიღებთ რამდენიმე მნიშვნელოვან საქმეს ვაძებთ კაზუსს და იყოფა როლები სტუდენტებს შორის და მთელი წელი მიდის მუშაობა ამ კაზუსებზე საპირისპირო მხარეებიდან პირველი სემესტრის მერე პოზიციებს ცვლიან მოსარჩელი ხდება მოპასუხე მოსარჩელე მათ შორის სტუდენტების ნაწილი ამზადებს სასამართლო მეგობრის მოსაზრებას და საკითხის დამუშავება არ ხდება ესე რაღაც 1 და 2 კვირაში მართლა ერთი წელი ვანდობებ და ეს საქმეც რომელიც იყო 2014 სექტემბერში დაწყებული საქმე იყო როცა სარჩელი 2015 ოქტომბერში შევიტანეთ ხომ არ დაგჭირდებათ ამ თემაზე კიდევ ამდაგვარი ფორმატის მოწყობა იმ შემთხვევაში თუ 31 დეკემბრამდე 31 დეკემბრამდე თუ არ მიიღოს პარლამენტი ეს კანონი ავტომატურად ძალადაკარგულად გამოცხადდება. კანონი გამოცხადდება ძალადაკარგულად. ანუ ვერცეთ ვერ მაგრამ ჩემი კითხვა რაში მდგომარეობს? თუ პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება და გაიზიარა შემოსავლების სამსახურის რელიგიის სააგენტოს საკონსტიტუციო სასამართლოს წინააღმდეგ წავიდა და თქვა რომ საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას უნდა ჰქონდეს ის უპირატესობები თუნდაც ფისკალური უპირატესობები რაც აქვს. აი ამ შემთხვევაში გიორგი როგორ ვითარდება იურიდიულად? მე მოდი ესე ვთქვათ რომ არის ამის შანსი? ყოფილა ეგეთი პრეცედენტები საქართველოს სამწუხაროდ თქო არ ეხებოდა რელიგიას, მიწის კანონი და მიწის კანონის გარდა ასევე იყო მინორიტარი აქციონერების აქციო საზოგადოებაში. კი ბატონო ფიზაუთის საქმე გეწოდებული ამ საქმეზეც მაშინ მეც გახდით წარმომადგენელი თუმცა უნდა ვთქვათ რომ იმედია ამ წლებში კიდევ უფრო გაიზარდა ეს კულტურა
პატივისცემა ინსტიტუტებს შორის. ამის იმედი უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ესე ყალიბდება დემოკრატიული სახელმწიფო, რომ ინსტიტუტები ნელ-ნელა ერთმანეთსადმი პატივისცემას ავლენენ და ის რაც საკონსულტაციო სასამართლომ თქვა, ის არის ერთადერთი ლეგიტიმური ორგანო, ვისაც ესეთი განმარტების გაკეთება შეუძლია და ყველა სხვა კონსტიტუციის განმარტებას გულისხმობს და ყველა სხვა ორგანო ვალდებული ამ განმარტებას დაემორჩილოს. თუმცა ჩვენ ამით არ ვამთავრებთ გიორგი და მეთანხმება ჩვენ წეხან კითხვა დასვით რაღაც ნაწილი არ მიიღოს არჩელებისო. ის ერთ საკითხზეც გიორგი საუბრობდა, ეს ხო ჯვარი ხატის ლიტერატურის რეალიზება. აქ ჩვენ თავიდანვე საჩელში ვამბობდით, რომ ორნაირი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა ნორმა და თუ კი სასამართლო დაინახავს, რომ ის ინტერპრეტაცია, რომელიც კონსტიტუციურია, ეს არის სწორი და სხვა არა, მაშინ თავისთავად დავა მოიხსნებოდა, სასამართლომ ეს დაინახა, მაგრამ გარდა ამისა კიდევ ჰქონდა დაყენებული ორი საკითხი, რომელიც ჰქონდა გასაჩივრებული და რაც სასამართლომ არ მიიღო, იმიტომ რომ შეცვალა ახალმა შემადგენლობამ მიდგომა. თუმცა ეს არჩევნები ახლა მომზადებულია, ისევ თავისუფალი უნივერსიტეტისა და ტორონტოვისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის მიმართ, ეხება ქონების გადასახადს საგადასახადო კოდექსში და ასევე დაკავშირებულია ქონების შეძენას, როცა აუქციონი ხდება, ქონების პრივატიზება, გაყიდვა, მაშინ რომ სუბიექტი იყოს საჯარო სამართლის სრული პირის სტატუსით მქონე რელიგიური ორგანიზაციები, ეს არჩევნებიც უახლოეს პერიოდში შევა სასამართლოში და არანაკლებ საინტერესო პროცესები გველის. საუბარია რომ კონსტიტუციის თანახმად გათავისუფლებულია მართლმადიდებელი ეკლესია მიწის გადასახადისაგან, თუ კი მას არაეკონომიკური საქმიანობით იყენებს და ამავე შეღავათით ვერ სარგებლობენ სხვა რელიგიური ორგანიზაციები. წარმატებები. მადლობა მომბრძანებისთვის, მადლობა დეტალური ახსნისთვის. გიორგი მშვენიერაძე, თავისუფალი უნივერსიტეტის წარმომადგენელი, იყო ჩვენთან ერთად. მადლობელი ვარ სალომე ჭიტანავასი, რომელმაც ასევე გაგვარკვია ჭიჭინაძე, ბოდიშვილი. მე ვაპატიეთ, ბოდიშვილი. და დიდი მადლობა ასევე გიორგი უკვე გვარებში უკვე გადავიე ნონიაშვილს. გიორგი ნონიაშვილი, სალომე ჭიჭინაძე, გიორგი მშვენიერაძე. დიდი მადლობა. გიორგი აანონსებს ამ შემთხვევაში შემდგომ აქტივობას საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში და ცხადია BMG მიყვება ყველა დეტალს. გავიდეთ რეკლამაზე, გავაცილებ სტუმრებს და სულ მალე დაგიბრუნდებით უკვე ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებით. რეფორმის ამოქმედება მესამე კვარტალში ვერ მოესწრება. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის განხილვა კი დედაქალაქის საკრებულომ დაიწყო. ჩანაცვლდება თუ არა ელიავას ბაზრობა პარკით, რას ამბობენ თბილისის მერიაში სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში. ახალი ამბებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. საპენსიო რეფორმის ამოქმედება მესამე კვარტალში ვერ მოესწრება, ეს კიდევ რამდენიმე თვით გადაიდება და როგორც ჩვენთან ინტერვიუში ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ეკატერინე მიქაბაძე ამბობს, რეფორმა 2019 წლის 1 იანვრიდან შევა ძალაში, რაც გულისხმობს იმას, რომ პირველ ეტაპზე ყველა დასაქმებულის ხელფასის 2% ავტომატურად გადაირიცხება მის საკუთარ საპენსიო ანგარიშზე, რომელსაც თავის მხრივ დამსაქმებელი და სახელმწიფო 2% დაუმატებენ. ერთმნიშვნელოვანია, რომ რეფორმა გადაიწევს სისტემის ამოქმედება, ანუ შეგროვების, კონტრიბუციების შეგროვების ეტაპი უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან დაიწყება, რაც შეეხება სააგენტოს შექმნას, სააგენტო შეიქმნება კანონის ამოქმედებისთანავე. როგორც კი კანონს მიიღებს პარლამენტი, ავტომატურად დაიწყება პროცესი სააგენტოს ჩამოყალიბებისთვის, შესაბამისი იურიდიული პროცედურები, რაც უზრუნველყოფს სააგენტოს ჩამოყალიბებას. ეს შეეხება მთავრობის გეგმას იმისთვის, რომ საპენსიო რეფორმამ რაც შეიძლება მეტი მოქალაქე მოიცვას. მინისტრის მოადგილე ამაზე განმარტავს, რომ სამინისტრო აპირებს ფართომასშტაბიანი საინფორმაციო კამპანია დაიწყოს საზოგადოებაში, რაშიც მათ G4G დაეხმარებათ, როგორც ფინანსურად, ასევე სტრატეგიის დასაწერად. მინისტრის მოადგილე აღნიშნავს, რომ კამპანიას მალე დაიწყებენ, რათა თითოეულ მოქალაქემდე მიიტანონ ის პოტენციური სარგებელი, რასაც რეფორმაში ჩართვით მიიღებენ. ძალიან ინტენსიურად სწავლობთ ჩვენ მსოფლიო გამოცდილებას ამ მიმართულებით. ჩვენა რომ აი სრული ამ წყვის მნიშვნელობით კარდაკარ სიარული მოუწიათ რამდენიმე ქვეყანაში და ამან საკმაოდ დიდი შედეგი მოიტანა.
სლოვაკეთის მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, სადაც მნიშვნელოვანი PR კამპანია ჩატარდა და შედეგი ის იყო, რომ ძალიან მაღალია იქ ჩართულობა, დაახლოებით პირველივე ეტაპზე 27% ჩაერთო. პირველივე იქ სრულად ნებაყოფლობითი იყო პირველივე ეტაპზე და იზრდებოდა უკვე ჩართვის შემდეგაც PR სწორად დაგეგმილი PR კამპანიის შედეგად. ამიტომ ამ მხრივ ნამდვილად დიდი სამუშაოებია ჩასატარებელი. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის განხილვა დედაქალაქის საკრებულომ დაიწყო. განახლებულ გენერალურ გეგმაში დაზუსტებულია ქონებრივი საკითხების გადაწყვეტის გზები. კონკრეტულად გენგეგმა აწესებს შეზღუდვებს იქ, სადაც მშენებლობა დაშვებული იყო. გენგეგმის დოკუმენტით კი არასამშენებლო სივრცეთ ჩაითვლება და პირიქით. ამ შეზღუდვებში მოექცა როგორც მუნიციპალიტეტის, ისე კერძო საკუთრებაში არსებული ფართობები. მერის მოადგილემ განმარტა, რომ ამ შემთხვევაში მოიაზრება როგორც კომპენსაციები, ასევე სხვა ალტერნატივის შეთავაზება კონკრეტულ საკუთრებებზე. მაია ბითაძე ამბობს, რომ შეზღუდვები გავრცელდა ისეთ ტერიტორიებზე, რომელიც ლანდშაფტურ, სატყეო და სანიტარული დაცვის ზონებს, ასევე მდინარეთა შეტბორვის არეალებს მიეკუთვნებიან. შეზღუდვები, რომელიც გაიწერა მკაფიოდ გენერალურ გეგმაში იმ ტერიტორიებთან მიმართებით, რომლებიც სამშენებლოდან არასამშენებლო კატეგორიაში გადავიდნენ, მათ შორის როგორც მუნიციპალური ტერიტორიები, ასევე კერძო საკუთრებები. ჩვენი თხოვნა იყო მათდამი და მოთხოვნაა, რომ მკაფიოდ გაწერილიყო მიზეზები, თუ რატომ იზღუდება ამ მშენებლობა და რას ვთავაზობთ ჩვენ ამ ადამიანებს. იმიტომ რომ ნებისმიერი საკუთრების ფორმის შეცვლა თავის თავში გულისხმობს ბუნებრივი ან კომპენსაციას, ან ალტერნატივის შესთავაზებას, ან რაღაც სხვა ფორმით თანამშრომლობას, რომელიც კერძო საკუთრის ინტერესებს, რომელიც უკვე წარმოშობილია, ისევ სახელმწიფოს ბრალეულობით ალბათ, რადგან მან ასეთი ტერიტორია გაასხვისა, რომ ის დაკმაყოფილებული იყოს. შესაბამისად, გაწერილი იქნა როგორც ბალანსი გენერალურ გეგმაში, ასევე გაწერილი იქნა ზუსტად რეკომენდაციები, როგორ ვიქცევით კერძო საკუთრებასთან მიმართებით, სადაც იზღუდება განაშენიანება და ასევე გენერალურ გეგმის ჯგუფის მიერ შეთავაზებული იქნა არასამშენებლოდან სამშენებლოში გადაყვანილი ტერიტორიები, ანუ პირიქითაც გვაქვს, სადაც ასევე საკომპენსაციო ტერიტორიები შეიძლება მოიძებნოს. რაც შეეხება ქალაქმშენებლობების მიმართულებით, რას ამბობს განაშენიანების მთავარი დოკუმენტი, ამაზე მაია ბითაძე განმარტავს, რომ დაახლოებით 9000 ჰექტარი ტერიტორია გამოიყო, სადაც გენგეგმის ავტორები მიიჩნევენ, რომ ეგრეთ წოდებული ლიბერალური განაშენიანება უნდა შეჩერდეს. საუბარია 11 ლოკაციაზე. ბითაძე ამბობს იმასაც, რომ რამდენიმე თვეში ჩარჩო გენგეგმის დამუშავება მოხდება, რომელმაც ამ ადგილების გადარჩენის გზები უნდა განსაზღვროს. თბილისის მერის მოადგილის განმარტებით 10-ზე მეტი განაშენიანების გეგმა რევიზირებულია, საუბარია დატბორვის არეალებში, კორექტორებზე და სხვა შეუსაბამო განაშენიანებებზე. შეულიქმნა დაახლოებით 10-ზე მეტი ასეთი განაშენიანების რეგულირების გეგმა, რომელზეც ჩვენ უნდა ვიზრუნოთ, რომ გავაკეთოთ რევიზია. ეს არ არის დაუშვათ კატასტროფული დიდი რაოდენობის განაშენიანების რეგულირების გეგმები, თუმცა თავისი მასშტაბით, ანუ განაშენიანების შემთხვევაში ახალ საფრთხეებს წარმოქმნიან დედაქალაქისთვის, სწორედ ამიტომ ისინი რევიზიას დაექვემდებარებიან და ჩვენ კანონმდებლობა აქ არის გდანის მიმდებარე ტერიტორიაზე განაშენიანება ჟვანიას ქუჩაზე იქ ფერდის პრობლემა ვიცით ჩვენ რაც შეუსაბამო განაშენების რეგულირების გეგმად ჩაითვალა არის კიდევ 10-ზე მეტი ლოკაცია, რომელიც გადახედვას საჭიროებს ვაშლიჯვარში, იქ ტაბახმელაში, გაუნაშენიანებელ ტერიტორიაზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება ელიავას ბაზრობის ტერიტორიის განაშენიანებას, რომელიც ასევე განსაკუთრებულ ინტერესს იწვევდა საზოგადოებაში, მაია ბითაძე ამაზე ამბობს, რომ ტერიტორიას აქვს პოტენციალი რეკრეაციულ ზონად განვითარდეს, თუმცა ის საქალაქო პარკების ჩამონათვალში ამ დროისათვის არ შედის. მერია ჩარჩო გეგმაზე მუშაობს და აღნიშნული ტერიტორიის მესაკუთრეებთან მოლაპარაკებების გზით გადაწყდება და დანიშნულებით განვითარდება ქალაქის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცენტრალური ნაწილი.
ხმაურიან და ძალიან საინტერესო გენერალურ გეგმაში საუბარი ასევე თბილისის ზღვის განვითარებაზეც მერიის პოზიცია, რომ ამ ტერიტორიას დიდი პოტენციალი აქვს, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ დედაქალაქის 30%-ის წყალმომარაგება სწორედ თბილისის ზღვიდან ხდება, მათ კვლევა დაუკვეთეს, რომელმაც ამ ტერიტორიის სანიტარული ზონები უნდა განსაზღვროს. სწორედ კვლევის შედეგად გადაწყდება, რა მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევთ სამომავლოდ თბილისის ზღვაზე განთავსებულ ობიექტებს. ახლა თბილისის გეგმაზე საუბარს ვასრულებ და ვინაცვლებ შეერთებულ შტატებში თავისუფლების, შესაძლებლობების და თანასწორობის ქვეყნის 252 დამოუკიდებლობის დღე საქართველოში საელჩოს ორგანიზებით ერთი დღის დაგვიანებით 5 ივლისს გუშინ აღინიშნა. ამერიკის დამოუკიდებლობის დღისთვის შეერთებული შტატების საელჩომ მიღება გამართა, რომელზეც ტრადიციულად უხსტუმრიანობა იყო. შტატების მთავარი ეროვნული დღესასწაულის ქართული მიღებიდან ელენე ჩომახიძის რეპორტაჟი ვნახოთ. თავისუფლება და დამოუკიდებლობა. ეს იმღირებულებების საფუძველია, რაზეც ამერიკის შეერთებული შტატების წარსული, აწმყო და მომავალი დგას. 4 ივლისიც ამღირებულებებისა და ფასეულობების, ასევე ყველაზე დიდი მონაპოვარის დამოუკიდებლობის დღეა ამერიკაში და წელს ეს ღირსშესანიშნავი თარიღი ქვეყანამ 242-ად იზეიმა. ტრადიციულად წარმომადგენლობითი და მასშტაბური იყო დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავი ღონისძიება წელსაც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში საქართველოში. დამსწრე საზოგადოებას მისასალმებელი სიტყვით შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა ელიზაბეთ რუდმა მიმართა და განსაკუთრებული აქცენტი საქართველოს ნატოში გაწევრიანების პოტენციალზე გააკეთა. მოვალეობის შემსრულებელმა დაგეგმილ ნატოს სამიტზეც ისაუბრა, რომელიც მომავალ კვირაში გაიმართება. ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან აფასებს საქართველოსთან პარტნიორობას და ეს პარტნიორობა გვაძლიერებს ორივე მხარეს. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ორივე ქვეყნისთვის თავისუფლება და დამოუკიდებლობა ღირებულებების სათავეში დგას. რაც შეეხება საქართველოს ნატოში გაწევრიანებას, ამერიკა სრულად უჭერს მხარს ამ პროცესებს და მოუთმენლად ველოდებით უახლოეს დღეებში დაგეგმილ ნატოს სამიტს, რომელიც ბრწყინვალე შესაძლებლობა იქნება საქართველოსთვის, ისაუბროს და აჩვენოს მათის პროგრესი, რასაც ქვეყანამ მიაღწია ბოლო წლებში. შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავ ღონისძიებას საქართველოს ხელისუფლების, კერძო სექტორისა და სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენელთა უმრავლესობა ესწრებოდა. ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებლის შემდეგ ღონისძიებაზე საზოგადოებას სიტყვით მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმაც. გიორგი მარგველაშვილმა და მამუკა ბახტაძემ მადლობა გადაუხადეს ამერიკის შეერთებულ შტატებს მრავალწლიანი პარტნიორობისთვის და კიდევ ერთხელ აღნიშნეს ხაზგასმით საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური კურსის შეუქცევადობა. სულ მალე ნატოს სამიტზე საქართველო იქნება ძალიან კარგად და სწორად წარმოდგენილი. ერთ-ერთ მთავარ კითხვას, რომელიც ალიანსის შიგნით ტრიალებს პასუხისგებლობის თაობაზე, პასუხისგებლობის აღების თაობაზე, საქართველო ძლიერ პასუხს სცემს, როგორც თავისი რეფორმებით თავდაცვის სფეროში, ასევე თავისი კაცებისა და ქალების გმირობით ბრძოლის ველზე. 90-იან წლებში დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან ამერიკის შეერთებული შტატები იყო ერთ-ერთი პირველი სახელმწიფო, ვინც აღიარა ჩვენი თავისუფლება და ჩვენი დამოუკიდებლობა. 12 ივლისს რაღაც ერთ კვირაში გაიმართება ნატოს სამიტი, სადაც იმსჯელებენ საქართველოს ნატოს ურთიერთობებზე. ჩვენ ძალიან დიდ პროგრესს მივაღწიეთ ამ მიმართულებით და ბუნებრივია ჩვენ ვერადოსო შევძლებდით ამას, რომ არა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, ჩვენი მეგობარი ამერიკის შეერთებული შტატები. ამერიკა საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელობასა და მის კიდევ უფრო მეტად გაღრმავებაზე გააკეთა კომენტარი თბილისის მერმა კახი გალაძემაც, რომელმაც განსაკუთრებით დიდი მადლობა გადაუხადა შეერთებულ შტატებს საქართველოს ენერგოსექტორის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის. უკვე ძალიან ბევრი წელია ჩვენ თანამშრომლობთ, ბევრი მნიშვნელოვანი რეფორმა განხორციელდა მათი თანადგომით, დახმარებით. მე არ შემიძლია არ გავიხსენო ენერგეტიკის სფერო, როდესაც მინისტრი ვიყავი, მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა მათი თანადგომით, დახმარებით და დღეს შეიძლება ითქვას, რომ ენერგეტიკა არის ერთ-ერთი მოწინავე დარგი ჩვენს ქვეყანაში და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება. კანონის უზენაესობის მნიშვნელობასა და ამ კუთხით შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოსთვის გაწეულ დახმარებაზე ისაუბრა ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა საქართველოში ელიზაბეთ რუდმა. საქართველომ უკანასკნელი 25 წლის განმავლობაში ძალიან დიდ პროგრესს მიაღწია კანონის უზენაესობის გაძლიერების მიმართულებით. მაგალითად, მე ძალიან ნაყოფიერს ვუწოდებდი პირველ
პირველ მეორე და მესამე სასამართლო რეფორმებს, რომელიც ამ სისტემაში განხორციელდა. ცხადია, ეს იმას არ ნიშნავს, რომ გასაკეთებელი და სამუშაო ამ სისტემაში აღარაფერია. აუცილებელია დამატებითი რეფორმების გატარება, სასამართლო დამოუკიდებლობის გაძლიერების კუთხით, რათა გაიზარდოს საზოგადოების ნდობა ამ სისტემის მიმართ. სწორედ ამიტომ მოვუწოდებ ყველა უწყებას იყოს ჩართული სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღის შემუშავებასა და განხორციელებაში. ამერიკამ თავის მხრივ უკვე განახორციელა დაახლოებით 50 მილიონი დოლარის ინვესტიცია წლების განმავლობაში სასამართლო სისტემის გაუმჯობესებისთვის და კიდევ გააგრძელებს კონტრიბუციას ამ მიმართულებით. ამერიკის შეერთებული შტატები 1776 წელს დამოუკიდებლობის დეკლარაციის მიღებიდან დღემდე მხოლოდ თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის ჟინით საზრდოობს და ეს სურვილიც გადამდები ხდება ისეთი ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა. კადრში ჩანდა, ოღონდ ეს იყო გუშინდელი მიღება, თუმცა როგორც გადაცემის დასაწყისში მოგახსენეთ, დღევანდელი საქართველოს მთავრობის ხდომა გადადებულია, მიზეზი პრემიერ-მინისტრის ვიზიტი და სასწრაფო მივლინება გახლავთ ჭუბერში. მამუკა ბახტაძე უკვე სვანეთში იმყოფება და მე იმედი მაქვს, რომ რამდენიმე წუთში ჩვენ მოგვეცემა საშუალება რომ ვიხილოთ კადრებიც და ასევე პრემიერ-მინისტრის კომენტარები ჭუბერში განვითარებულ სტიქიურ მოვლენებთან დაკავშირებით, თუმცა გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი გვყავდა ეთერში და ყველა ძირითადი რისკი ამ ეტაპზე განეიტრალებულია. მთავრობის ხდომისგან განსხვავებით არც ერთ შემთხვევაში არ გადაიდება ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც 3-4 საათში გაიმართება. ეს არის ნუ გაიკვირდებათ ბიოდიზელის საწარმოს ოფიციალურად გახსნა. დიახ, ვიდრე ნავთობკომპანია ფრეგოს პარტნიორი კომპანია ბიოდიზელ ჯორჯია ოფიციალურ სტარტს აიღებს. პირველად საქართველოში ბიოდიზელის წარმოება მის რეალიზაციის უპირატესობებზე და მნიშვნელობაზე საქმიანი დილის სტუდიაში ვისაუბრებთ. ჩვენ ვაგზელებთ, მოდი ეს ვთქვათ რაღაც. ძალიან შედარებით ხანგრძლივი, მაგრამ მაინც თიზერის ერთ-ერთ სერიას თუ არ იცით მით უმეტეს რომ ბიოდიზელის მოხმარება არათუ ერთგვარად ძალიან მნიშვნელოვნად ამცირებს ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების არსებულ სიტუაციას და ის შესამცირებლად არის საწვავის ერთ-ერთი ყველაზე სწორი ალტერნატივა. ჩვენი სტუმრები არიან მურმან პატარაია, იგი ბიოდიზელ ჯორჯიას დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი და დირექტორი გახლავთ. ჩვენთან ერთად არის მარტინ მიტელბახი. მარტინი გახლავთ ქიმიის მეცნიერებათა დოქტორი და იმავდროულად ავსტრიის გრაცის უნივერსიტეტის პროფესორია, ბიოდიზელის სინთეზის ტექნოლოგიების ექსპერტი და ვინ თუ არა რუსლან რამაზაშვილი, ფრეგოს გენერალური დირექტორი, მის გარეშე ეს ყველაფერი ცხადია წარმოუდგენელია. მოგესალმებით დილა მშვიდობის. Good to have you with us, Martin. Thank you. So დავიწყოთ თვითონ რა იმის განმარტებით მაყურებისათვის. გეკუთვნის პირველად. ხო და გასწრებ. მურმან, შენგან დავიწყებ და მოდი ჯერ განმარტოთ, რას ნიშნავს ზოგადად ბიოდიზელი, საწარმოს არსებობა საქართველოსთვის რას ნიშნავს და 12 საათზე რას ხსნით საქმიანი დილის მეუღლებას დავასწროთ ყველას და გავუხსნათ ეს ყველაფერი. მოგესალმებით დილა მშვიდობისა, მიხარია, როდესაც ესეთი ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი და კარგი ინფორმაციების გაჟღერება, სწორედ რომ თქვენ სტუდიაში მიწევს და მადლობა ამისათვის, ამ შესაძლებლობისთვის. ალბათ ყველა საინტერესოა დავიწყოთ იმით, თუ რა არის ბიოდიზელი. აუცილებლად. ბიოდიზელი ეს არის ბიოლიპიდებისაგან, ანუ მცენარეული ზეთი, ცხოველური ცხიმები, ასე ვთქვათ, საწვავი, რომელიც მზადდება მეორადი მოხმარებული საკვების ზეთისაგან, იგივე ბიოლიპიდებისაგან. შესაბამისად, განსხვავებით ნავთობდიზელისაგან, მისი წვის შედეგად არ გამოიყოფა ტყვია, სხვა კარცეროგენული მინარევები, არ გამოიყოფა გოგირდი და შესაბამისად არაზიანებს გარემოს. ეს არის ეკომეგობრული ყველაზე ეკომეგობრული საწვავი თუ შეიძლება რაიმე არსებობდეს მაგრამ მისი მოხმარება შეუძლიათ იმ ავტომობილებს და იმ ტექნიკურ საშუალებებს, რომლებიც მოიხმარენ ჩვეულებრივი ჩანაცვლება ხდება მისი აბსოლუტურად ყველა გამოყენების არ უნდა იყიდოთ იმისათვის, რომ ეკომეგობრულები იყოთ. კი ბატონო, ჩვეულებრივი ჩანაცვლება ხდება აბსოლუტურად ყველა იმ სეგმენტში, სადაც შეიძლება მუშაობდეს ნავთობდიზელი. ცეტანის რიცხვი, გაპოხვა, აფეთქების ტემპერატურა აბსოლუტურად ყველა მაჩვენებლებით
და ჩვენ ეს მაჩვენებლები ასე ვთქვათ საქართველოს დონეზე გაკეთებული გვაქვს იგივე სამხარაულში, სხვადასხვა კვლევით ინსტიტუტებში, თუმცა ალბათ ბატონი მარტინი მისაუბრებს გვექნება შესაძლებლობა საერთაშორისო დონეზე თუ რა უპირატესობები გააჩნია მას. საკმაოდ უცხოა სიახლეა და არც ისე ბევრი ინფორმაცია არსებობს, ანუ ეს ჩვენში საზოგადოებაში ხარ როცა გარემოს დაცვაზე ვსაუბრობთ, ხოლმე ყველანაირი მიმართულებით საუბრობენ ჩვენი სტუმრები, ჩვენც საიდან გაგიჩნდათ იდეა რომ საქართველოში ესეთი საწყობი უნდა გაკეთებულიყო, ამ მიმართულებით უნდა გემუშავოთ და მით უმეტეს ის ბიზნეს გაცვლა ხო ჩვეულებრივ რომ ინტერესი იქნებოდა და შესაძლოა ეს წარმატებული ყოფილიყო. მოდით გეტყვით ესე რომ ჩვენ ამ პროექტზე მუშაობა დავიწყეთ დაახლოებით 2 წლის წინ. მუშაობდით ჩუმად. ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს არც ერთი გახმოვანება არ ქონია იმის შესახებ, რომ ან ასე ვთქვათ ინფორმაცია არ გაგვიშვია იმის შესახებ, რომ ჩვენ ამ პროექტთან დაკავშირებით რაიმე კონკრეტული გეგმები გვქონდა. შესაბამისად 2 წლის თავზე უკვე გვაქვს კონკრეტული შედეგი. რა თქმა უნდა, რისკები ყოველთვის არსებობს, როცა მასშტაბურ პროექტს იწყებ. პირველ რიგში ეს არის სიახლის შიში საზოგადოების მხრიდან, რაც განსაკუთრებით ქართულ საზოგადოებას ახასიათებს. შიშები, რომლებიც ევროპაში, ამერიკაში და წარმატებულ ქვეყნებში დიდი ხანია დაძლეულია. ეს ჩვენთვის შეიძლება იყოს სიახლე, ჩვენთვის შეიძლება იყოს know-how, თუმცა რამოდენიმე ათეული წელია ევროპის ქვეყნებში, ამერიკის შტატებში და ასე შემდეგ ბიოდიზელი ჩვეულებრივ ნავთობდიზელთან ერთად იყიდება. აი მაგალითად შვედეთის მაგალითს გეტყვით კონკრეტულად, შვედეთში ვალდებული არიან ნავთობკომპანიები თავიანთ ავტოგასამართ სადგურებზე, გარდა ასე ვთქვათ ნავთობდიზელისა, გაყიდონ ბიოდიზელიც კი და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, 7%-იანი მინარევი ბიოდიზელის ვალდებულება არის, რომ იყოს ნავთობდიზელში, იმისათვის რომ მისი ასე ვთქვათ მისმა კონცენტრაციამ დააბალანსოს ნავთობდიზელის ეს ცუდი ასე ვთქვათ მაჩვენებელი. გიორგი და მე აღარ შეგეცილები პრინციპში, საიდან იღებთ მაშინ ამ ნარჩენებს? 2 წლის განმავლობაში დაგროვება ხდებოდა გარდა იმისა, ვთქვათ, გარკვეული მოლაპარაკებები და გამოცდები და ასე შემდეგ. ანუ ეს კიდევ ცალკე ბიზნესია თუ სხვა ბიზნესებისათვის ჩნდება პლატფორმა, რითიც ნედლეულს აქ ორმაგი ეფექტია, ორმაგი ეფექტი მდგომარეობს იმაში და ასე ვთქვათ, პროექტის პოზიტიურობის ორმაგი ეფექტი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ პირველ რიგში ვახდენთ მეორადი მოხმარებული საკვები ნარჩენის ზეთის ამ შემთხვევაში უტილიზაციას. რაც საქართველოში აქამდე არ ხდებოდა. რა თქმა უნდა, ყველაზე სწორი უტილიზაცია მისი ეს არის ბიოდიზელის წარმოება. სუსტის უნებლობისთვისაც კარგი არის, იმიტომ რომ ხშირად გამოცვალეთ ზეთი და აღარ იქნება მე გაფუჭებული საკვები და ასე შემდეგ. და ამ თემაში რა თქმა უნდა, ჩვენი პირველი პარტნიორი არის კომპანია McDonald's-ი, რომელმაც დაიწყო ჩვენთან ერთად უკვე მუშაობა, რაც იმას ნიშნავს, რომ ის ჩვენი მუდმივი მომწოდებელი იქნება, რა თქმა უნდა, შემდგომ უკვე დარწმუნებული ვარ, სლობი აყვებია. აუცილებლად. კითხვა, რომელიც იქნება გადასასვლელი მარტინთან. ჩვენი ინფორმაციით, მარტინ მიტელბახი არ არის მხოლოდ ჩვეულებრივი ექსპერტი, მარტინი იმავდროულად არის ამ თემის, ამ know-how-ს სათავეებთან დასაწყისში, როცა მისი, ასე ვთქვათ, მეცნიერული დამუშავება ხდებოდა. ალბათ ამ ნიშნით არის თქვენი კომპანიის მიერ შერჩეული. Okay. Martin, we are moving to you. Morning. So, Martin, my final question to you. ჩემი შეკითხვა ასეთი იყო, რომ დასაწყისში თქვენ კვლევები ჩაატარეთ ბიოდიზელთან დაკავშირებით მთელი მსოფლიოს მასშტაბით, თუ შეიძლება გვითხრით მისი უპირატესობების შესახებ. როდის დაიწყო ეს საქმიანობა, სად? ასევე რა ჯგუფი მუშაობდა ამ საკითხზე? უპირველეს ყოვლისა, ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა საქართველოში, თბილისში ყოფნა. და ამ თემაზე საუბარი. ეს გრძელი ისტორია. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ საკმაოდ დიდი ხნის წინ დავიწყეთ. ჩვენს უნივერსიტეტში ჩემმა ჯგუფმა დაიწყო მუშაობა ამ თემაზე, ბიოდიზელის ქიმიური მიღების პროცესზე. ასეთ შემთხვევაში აუცილებელია, რომ სცენარეული ზეთების ადაპტირება მოახდინოთ ძრავთან და ჩვენი პირველი ცდები ჩატარდა სადღაც 1980-იანი წლების შუა ნაწილში. და მაგრამ ჩვენ გვინდოდა რომ მიღებული პროდუქტი
პრაქტიკულადაც გამოგვეცადა, მხოლოდ ლაბორატორიაში არ ყოფილიყო ხელმისაწვდომი. თქვენ ამ თემაზე მუშაობდით გრასის უნივერსიტეტში, ხო? მთელი თქვენი ჯგუფი იქ საქმიანობდა, დიახ. მთელი ჩემი ჯგუფი საქმიანობდა ქიმიის უნივერსიტეტში და შემდეგ პილოტური ქარხანა დაფინანსდა და პირველი წარმოება დაიწყო 1987 წელს. ძირითადი იდეა იმ დროისათვის იმაში მდგომარეობდა, რომ ეს საწვავი სასოფლო-სამეურნეო მიზნებით გამოგვეყენებინა. შემდეგ მოგვიანებით იდეა უფრო გავრცელდა, განვითარდა, რაოდენობა უკვე მეტი იყო ამ საწვავის და შეგვეძლო სხვანაირადაც გამოგვეყენებინა. თავიდან გამოვიყენეთ რაფსის, ანუ კანოლას ზეთი, მაგრამ ის ძალიან ძვირი ღირდა. როგორია თქვენი პრაქტიკული გამოცდილება ევროპაში ამგვარი საწვავის გამოყენებისა? პირველი სამრეწველო საწარმოები 1991 წელს 91 წელს გერმანიასა და ავსტრიაში გაიხსნა და ეხლა უკვე ძალიან ბევრი ბიოდიზელის ქარხანა გაგვაჩნია ევროპაში. და თითქმის ყველა ბენზინ-გაზამართ სადგურზე იყიდება ნარევი დიზელი, რომელიც შედგება როგორც ნავთობდიზელისაგან, ასევე ბიოდიზელისაგან. თუ გავითვალისწინებთ ევროპის პრაქტიკულ გამოცდილებას, ასეთი გრძელვადიანი მასშტაბით 80-იანი წლებიდან თქვენი აზრით საქართველოს როგორ კონკრეტულ შედეგებს უნდა ელოდეს? აი რამდენიმე მომავალი წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ჩვენ უფრო სწრაფად განვითარდებით ამ მიმართულებით. თუმცა იგივე პრობლემების გადალახვა მოგიწევთ, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ჩვენი გამოცდილების საფუძველზე უფრო სწრაფად იმოქმედოთ. ერთ-ერთი ასპექტი, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია საწვავის იმპორტზე თქვენ როგორც მცენარეული, ასევე ნავთობდიზელის იმპორტზე. რა თქმა უნდა, აი ეს საწვავი შეგიძლიათ გამოიყენოთ მძიმე სატრანსპორტო საშუალებებში. ევროპაში ამ თემაზე ძალიან ბევრს საუბრობენ დიზელის საწვავის შესახებ. ბიოდიზელის საწარმო საქართველოში ეს ერთ კომპანიას არ ეხება, რა თქმა უნდა, როდესაც მთელი საქართველოს მასშტაბით პერსპექტივებზე ვსაუბრობთ. აი როგორ ფიქრობთ, როგორი პერსპექტივა აქვს საქართველოს ამ მხრივ? მე მგონი ამ რეგიონში საქართველოს პირველი ქვეყანაა, რომელიც იწყებს ამგვარი საწვავის გამოყენებას, ხო? მართალი ბრძანდებით. და თქვენ პიონერები ხართ და მე მოხარული ვარ, რომ ამ პროცესის მონაწილე ვარ. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ თვითონ აწარმოოთ ნედლეული და მხოლოდ იმპორტზე არ იყოთ დამოკიდებული. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩვეულებრივი ზეთი, ასევე შეგროვების პუნქტებით შეგიძლიათ მოაწყოთ. აი მაკდონალდსი იქნება ჩვენი პარტნიორი ამ საქმეში. მადლობა. მარტინ, ეხლა თავი თემა არის, ეხლა სხვა ბიათი. ეხლა თქვი უკვე რა არის ბიათი? საერთოდ არ მიგვის რომ ამას აკეთებს ფრეგო, მაგრამ რატო არ მიგვის ამაზე მოგვიანებით, ცოტა უკვე ეპილოგურ ნაწილში. მაინტერესებს ეს ყველაფერი გაიყიდება ექსკლუზიურად მხოლოდ ფრეგოში. გამოიერთიანეთ თუ შეიძლება პასუხი ორ კითხვაზე. ბიათი და რატო ფრეგო? ზოგადად ერთ ისეთ მეკითხებიან რა არის ბიათი, მე ვეწყებ ხოლმე იქიდან რა არის ბიოდიზელი, იმიტომ რომ ბიათი არის ბიოდიზელი და შემდეგ წარმოებული გარკვეული პროდუქტი. ნუ პრინციპში ჩვენ სტუმრები დაგვეხმარნენ ბიოდიზელის ახსნაში, ეს არის ჩვეულებრივი საკვების ზეთისგან და ცხიმების ცხოველური ცხიმებისგან წარმოებული აბსოლუტურად ეკომეგობრული საწვავი, რომელსაც არ აქვს არანაირი გამონაბოლქვი, იმიტომ რომ არ შეიცავს არანაირ უარყოფით ნივთიერებას. თან ამაზე ეკომეგობრული არც არსებობს. არც არსებობს, იმიტომ რომ უბრალოდ არ არის იქ არც რკინა, არც გოგირდი, არც არანაირი მინარევი, არის ჩვეულებრივი ზეთი.
ბიათი, რომელიც იწვება და ასე ვთქვათ კარტოფილის უნია შემდეგ გამონაბოლქვს. რაც შეეხება B10, როგორც წესი, ევროპული ქვეყნების უმრავლესობა მარტო კარტოფილის მარტო. რაც შეეხება თვითონ B10-ს, ევროპის ქვეყნებშიც როგორც წესი ხდება გარევა ბიოდიზელის ჩვეულებრივ საწვავ დიზელში ევროპული ხარისხისაში, იმიტომ რომ ეს უფრო გამოყენებადი ასე ვთქვათ. ჩემ შემთხვევაშიც B10 არის ასე წოდებული ნარევი ჩვეულებრივი ბიოდიზელის და ევროპული ხარისხის 10 ppm დიზელის. ანუ B10 ამ შემთხვევაში არის 10%-მდე შემცველობის ჩვეულებრივ ევროპული ხარისხის საწვავში. როგორც წესი ევროპული ხარისხის საწვავი შეიცავს იგივე გოგირდს 10 მგ-ს ერთ ლიტრზე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როდესაც იწვება პრინციპში ეს გარდაიქმნება რკინა და გოგირდის გამონაბოლქვი აბინძურებს გარემოს და 10%-იანი შემცველობა ბიოდიზელის ფაქტობრივად ქვევით დაიყვანს გოგირდის შემცველობას, გამოათავისუფლებს გარკვეულ კარბონატებს და გამონაბოლქვი გვექნება ბევრად უფრო უსაფრთხო, ვიდრე ამ ეტაპზე ჩვენს ქვეყანაში ხდება. რაც შეეხება რატომ მხოლოდ ფრეგოში, ზოგადად იდეა გაჩნდა ფრეგოში, ბიოდიზელ ჯორჯია არის ფრეგოს შილობილი კომპანია და ჩვენ ვერავის ვერ დაუთმობდით იმ ექსკლუზივს ბიოდიზელის ეგრეთ წოდებული B10 საწვავის გამოჩენისას ბაზარზე. მაგრამ საწარმო იხსნა, მაგრამ მოდიდან ველოდებით უკვე ფრეგოს ბენზინგასამართ სადგურებში მის გაყიდვას. ჩვენს მომხმარებელს უკვე დღესვე შეუძლიათ თბილისში ჩაისხას B10 ტიპის საწვავი. იმენად ინახავდით ამ ინფორმაციას, რომ დღეს სრულად მზად ხართ იმის. დღეს აბსოლუტურად საათის შემდეგ რაღაც ჩვენს ავტოგასამართ სადგურებზე ჩამოიხსნება ეგრეთ წოდებული გადაკრული თიზერები და აი ამ თეთრი ქაღალდების ქვეშ გამოჩნდება B10. და უკვე შეტანილს გვაქვს B10, ანუ მომხმარებლებს ჩვეულებრივ ეძლევათ ამ ტიპის საშუალება. ფასის და წვის განსხვავება მაინტერესებს. არის თუ არა წვაში სხვაობა, ანუ უფრო მეტის მოხმარება ხო არ ჭირდება ავტომობილებს და ხო არ არის რაღაცა უფრო მეტ დანახარჯთან ჩვენი ეკომეგობრული დამოკიდებულება დაკავშირებული. გამდინარე იქიდან რომ ეს არის ზეთი, ანუ ჩვეულებრივ დიზელში გარევა ზეთი საწვავი, შესაბამისად, რა თქმა უნდა, წვა დაიკლებს. გამდინარე აქედან იქნება მომხმარებლის ჯიბისთვისაც ბევრად მისაღები. ანუ უფრო ეკონომიური უფრო ეკონომიური იქნება გარდა იმისა, რომ ასე ვთქვათ, თბილისში უკვე განსაკუთრებით ბადაღებული თემა რაც არის ჰაერის დაბინძურება და რაც ყველას ძალიან გვაწუხებს, იმიტომ რომ უკვე ეს პირდაპირ მოქმედებს ჩვენს მომავალზე, რადგან ამ დაბინძურებული ჰაერის გამოჩნდება ძალიან ბევრი იგივე დაავადებები და ასე შემდეგ, ფაქტობრივად ბევრად წაადგება ჩვენს დედაქალაქს, თუ თითოეული ადამიანი, რომელსაც ყავს დიზელის ტიპის საწვავი, მოიხმარს B10-ს. გადავედით B10-ზე რა. გადავედით. დღეს 12 საათზე ვიწყებთ. კი ბატონო. კინძმარაულის 5 ნომერში იქნება. აი, არ ვიცი, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, ყოველგვარი ზედმეტი თემების გარეშე გავაკეთე შესავალი. არა, მათ სხვა რამეა კიდე უმნიშვნელოვანი ლაპარაკი. შენც ხვდები ახლა, რომ პრაქტიკულ გადაწყვეტილებასთან გვაქვს საქმე და არა იდეასთან, როცა კომპანიები, რასაც მე ვაფასებ, სხვადასხვა თემებით ზრუნავენ. აუ, ერთ კითხვას დავსვამ რა, ხვდები რომ აჯამებ. ინვესტიციის ჯამი მაინტერესებს, რამდენი იყო? კი ბატონო. ეს ყველაფერი ეს არის ასე ვთქვათ ჩვენი დროის სიმცირიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყველა თემაზე მე ვერ მოვახერხებ საუბარს. თუმცა ეს არის პირველი სასტარტო პროექტი, რომლის საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით არის 1 მილიონზე ცოტა მეტი. დასაქმებულთა რაოდენობა შეადგენს ამ ეტაპზე მოცემული მომენტისთვის 20 ადამიანს, თუმცა მიმდინარე 3 წლის განმავლობაში ჩვენ მარტო გეგმა კი არა გვაქვს, ამაზე უკვე თავისუფლად შემიძლია ვისაუბრო. მიმდინარე 3 წლის განმავლობაში ჩვენ ვაპირებთ და უკვე მუშაობთ იგივე ბატონ მარტინთან და ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან ერთად, რომ დავიწყოთ ძალიან დიდი ბიოდიზელის საწარმოს მშენებლობა, მასშტაბ განსხვავებით უფრო ასე ვთქვათ დიდი მასშტაბის, ვიდრე დღეს ჩვენ გვაქვს და დაახლოებით ვაპირებთ 10 მილიონი ევროს ინვესტიციის ჩადებას საქართველოში. შესაბამისად, უკვე საშუალება გვექნება დავასაქმოთ დაახლოებით 150 ადამიანი და მასშტაბი გქონდეს. რა თქმა უნდა, ამაზე უკვე მოლაპარაკებები მიმდინარეობს. მოგეხსენებათ მსგავსი ტიპის პროექტებს ძალიან აქტიურად უჭერს მხარს სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, იგივე ასე ვთქვათ აგენტოები, წარმომადგენლები და ასე შემდეგ და შესაბამისად ჩვენ ძალიან ინტენსიურად ვიმუშავებთ ამ პროექტზე
და რაც ყველაზე მთავარია, დღეს ქალბატონო რუსტემმა ისაუბრა, რომ დღეს ეს პროდუქტი არის ფრეგოში, თუმცა ეს ნედლეულით ლიმიტირებულია და არ არის საქართველოს არ არის დიდი ბაზარი, მოგეხსენებათ, პატარა ბაზარია, შესაბამისად აქ არ არის ის მასშტაბები, რომ ძალიან დიდი რაოდენობით აწარმოო ნედლეულიდან გამომდინარე ბიოდიზელი. თუმცა ჩვენ სხვა არხებზეც ვიფიქრებთ მომავალში, რომ შემოვიტანოთ ის დიდი საწარმოსთვის და შემდგომ უკვე არა მარტო ადგილობრივი ბაზარის დაკმაყოფილება შევძლებთ, არამედ გავიტანოთ კიდეც საქართველოს საზღვარგარეთ. ყველაფერს ნოიტყვი რაღაცა თიზერად დატოვე, იმიტომ რომ გავხსნით ჯერ და მერე უკვე გავაგზავნებთ ამ თემაზე საუბარს, მით უმეტეს ჩვენ სტუმრებსაც მოაკლათ რაღაცების სათქმელი გასაგებიც არის. მადლობა მურმა პატარაიას, ბიოდიზელი ჯორჯიას მმართველ პარტნიორს და დირექტორს, მარტინ მიტელბახს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გრაცის უნივერსიტეტის პროფესორი, რომელიც ქიმიის მეცნიერებათა დოქტორიც გახლავთ, იგი ბიოდიზელის აი ამ სინთეზის ტექნოლოგიების ექსპერტია და სათავეებთან იყო სწორედ აი ამ პროდუქტის ჩამოყალიბებისა და რა თქმა უნდა რუსუდან რამაზაშვილი, ფრეგოს გენერალური დირექტორი, გავაცილებს სტუმრებს და სულ რამდენიმე წუთში უკვე დაგიბრუნდებით ციგნის დროით, ნინია მაჭარაშვილი და დათო გურგილაძე ემზადებიან თავიანთი რუბრიკისთვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. კახეთის ნამდვილი ღვინო ძმობა განყოფილება ბაქოში. ამერიკის ავტომობილები ბენზინით, მოძრავი ველოსიპედები ბენზინის მატორებით. ევლადიანსკოვის ჯაფელის ფეჩები, ღუმელები, სამზარეულოს პლიტები, რკინისა და კაფელისა, ფაიანის ნაჭრები, კედლებისათვის ფასები 25 მანეთიდან. ეს უკვე მისამართზე თბილისი, მიხეილის ქუჩა 157, საკერავი მაშინები, ნამდვილი ზინგერისა წიგნის მაღაზია, გუტერბერგში კი იყიდება სახელმძღვანელოები და სხვადასხვა წიგნები. ვინც ბევრ წიგნს იყიდის, ერთბაშად პროცენტები დაეთმობათ. ეს კიდევ ერთი სარეკლამო განცხადება 1902 წლის ცნობის ფურცლიდან. ყველა სარეკლამო განცხადებას წინა საუკუნეების ქართული გაზეთებიდან ერთად თავმოყრილ საარტანუჯის თან წაიღე საკითხავის ძველი ქართული რეკლამის გამოცემაში შეხვდებით. წიგნი, რომელიც ჩემთვის ძალიან ძვირფასმა ადამიანმა, მისთვის და ჩემთვის ძვირფას თეის მიუძღვნა, აერთიანებს სარეკლამო განცხადებებს, კამპანიებსა და მარკეტინგულ გათვლებს, რომელსაც როგორც თავად ავტორიც აღნიშნავს, საოცარი მიამიტობა აქვს. ნამდვილად საინტერესო კრებულია პროფესიონალებისთვისაც და თავშესაქცევადაც, უბრალოდ იმისთვის, რომ კარგ ხასიათზე დადგეთ, ვიდრე თავად ავტორს გაგაცნობდეთ ნილონ გურაშვილის არასარეკლამო სიუჟეტი ვნახოთ ძველ ქართულ რეკლამაზე.
ამით ვაუწყებ პატივცემულ საზოგადოებას, რომ მე გავხსენი რესტორანი იალტა და მაქვს იმედი, რომ საზოგადოება ჩვეულებრივის თანაგრძნობით და სიამოვნებით ივლის ჩემს რესტორანში. თითქოს გულუბრყვილო სარეკლამო განცხადებები იმ პერიოდის წამყვან ბეჭდურ გამოცემებში, გაზეთ ივერიაში, ცნობის ფურცელში და დროებაში იბეჭდებოდა. საქართველოში პირველი საგაზეთო რეკლამა მე-19 საუკუნეში გამოჩნდა. როგორც კი ქართულმა ბეჭდურმა პრესამ არსებობა დაიწყო. მაშინ რეკლამა ორ კატეგორიად იყოფოდა. პირველი განცხადებების ფორმას არსებობდა, ხოლო მეორე სახის რეკლამაში მოთხრობილი იყო პროდუქციის დანიშნულება. ასე მაგალითად, ჩინეთის მაღაზია, იგემეთ ჩაი პირველი მოკრებისა 1898 წლისა. მშვენიერი ყნოსვისა და სასიამოვნო გემოსი. ყოველს მყიდველს ჩვენის ჩაისას დაეთმობა მანათზე აბაზი და საჩუქრად მიიღებს ჩინეთის, იაპონიის და სხვა საჭირო და საოჯახო ნივთს. 1861 წელს თბილისში გამოდიოდა სასოფლო-სამეურნეო გაზეთი გუთნის დედა, რომელშიც პირველი ქართული რეკლამა განთავსდა. გაზეთის გარეკანზე დაიბეჭდა რეკლამა. დღეში 9 თუნგის მომწველი ფლამანდრიული ძროხა, რომელიც იტყობინებოდა თუ რომელი ქვეყნიდან ჩამოყვანილი ძროხა რამდენ litrს იწველიდა. ეს არის 1910 წლის გაზეთი დროებაში მოცემული ერთ-ერთი რეკლამა. ეს არის აცეტილინის ფარანი, რომელიც იყო ახალი ტიპის და 60 ნაბიჯზე ანათებდა თურმე ეს ფარანი. ძირითადად პრესა როგორც კი დაიწყო ბეჭდური სახით, ეს არის მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი, რომელიც შემდეგ გრძელდება, რა თქმა უნდა. რეკლამები თავიდანვე როგორც კი პრესა წამოვიდა და გაზეთებმა და ჟურნალებმა დაიწყეს ბეჭდა, მაშინათვე რეკლამები ამ ცნობების სახით პატარ-პატარა იბეჭდებოდა, რომელიც სხვადასხვა შინაარსის იყო. რეკლამების ბუმი 60-იანი წლებიდან იწყება. ხალხთა ცხოვრებაში განცხადება ისეთს უცილობელ საჭიროებას შეადგენს, ვითარცა პური ჩვენი არსობისა. ასე ფიქრობდნენ მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისის ქართველი მედია მენეჯერები. მათ მიაჩნდათ, რომ სარეკლამო განცხადების გარეშე არაფერი კეთდება. ამიტომაც მაშინდელ სარეკლამო განცხადებებს, კომპანიებსა და მარკეტინგულ გათვლებს ერთი საერთო ნიშანი – საოცარი მიამიტობა ახასიათებს. ძველი რეკლამებისთვის დამახასიათებელი და ძალიან თვალშისაცემად განმასხვავებელი დღევანდელისგან არის, რომ ისინი არიან ძალიან კეთილები, ზნეობრივები და არასოდეს არ ხდება საკუთარი პროდუქციის მეორე ცხრისი პროდუქციის ჩაძირვის ხარჯზე. ისინი საკუთარ მე ეს მაქვს და ამას ასეთი თვისებები აქვს და ძალიან მომწონს ქართულ მენტალობაზე, ქალაქურ მენტალობაზე გათვლილი ერთ-ერთი რეკლამა დამამახსოვრდა ინტელიგენტური რესტორანი. ზუსტად თბილისურ სიტუაციაზე გათვლილი და თავისი გაპრანჭულობით გამოირჩევიან იმერეთის, ისევე როგორც ზოგადად იმერლები გამოირჩევიან ამ თავისი შეიძლება ცოტა ზედმეტი გაპრანჭულობით, რეკლამებით გამოირჩევა გაპრანჭულობით. როგორია გაკეთილშობილებული რეკლამა ჩვენს დროში. დღეს, როცა ამ სფეროში კოლოსალური თანხები იხარჯება, ამ თემაზე პიარისა და მარკეტინგის სპეციალისტს ვკითხეთ. იმ დროს საქართველოში ფაქტობრივად სულ სხვა ტიპის საზოგადოება იყო, სულ სხვა ტიპის ინტერესები ჰქონდა, სულ სხვა ტიპის დამოკიდებულებები და დღეს ფაქტობრივად ეს ყველაფერი ძალიან შეცვლილი. აი მაგალითად რა არის შეცვლილი? ხო, ეს არის პირველი ვიზუალი, იმიტომ რომ ფაქტობრივად დღეს ადამიანები გაცილებით მეტ ყურადღებას აჩნევენ ვიზუალს. მეორე ეს არის სიტყვა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სიტყვის წარმოთქმას და სიტყვის პოზიციონირებას. ადრე რაღაც შედარებით უფრო აკადემიური იყო, თქვათ რაღაცა გაცილებით მეტი რესურსი იხარჯებოდა ამ ყველაფერზე და გაცილებით მეტი სიბრძნე იდებოდა ამ ყველაფერში, ხო და დღეს სამყარო გამარტივდა, რაღაც ადამიანებიც ეს სარეკლამო გამოცდილება ადამიანებში გაიზარდა და შესაბამისად ადამიანებს უნდათ რომ ძალიან მარტივად, კონკრეტულად და ძალიან ისეთ შემოქმედებითად მიიღონ ესა თუ ის რეკლამა და შესაბამისად რაც მთავარია გაიგონ. რთული წარმოსადგენია, თუ რა მარტივი მეთოდებით ცდილობდნენ წარსულში მეწარმეების საკუთარი პროდუქტით და სერვისით კლიენტის დაინტერესებას, მაგრამ გამოსდიოდათ. თან ისე, რომ ამაზე დღესაც ვსაუბრობთ. დიდი ხნის განმავლობაში ეს საოცრად მიმზიდველი მასალა მხოლოდ ძველი გაზეთების ფურცლებზე ცოცხლობდა. ახლა ეს ყველაფერი უკვე ყველასთვის ხელმისაწვდომია. რთული მისახვედრი არ არის, რომ ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ გახდა ყველასთვის ხელმისაწვდომი თანსატარებელი წიგნით ძველი ქართული რეკლამების კრებულში და ამაზე რა თქმა უნდა ნინია მაჯარაშვილი და დათო გორგილაძე უკვე სტუმართან ერთად გააგრძელებენ საუბარს. მოგესალმებით და გითხოვთ დროს.
მოგესალმებით თქვენ და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დღეს სიმბოლურია რეკლამებს შორის მოქცეული რუბრიკა. დღეს სწორედ რეკლამაზე გვექნება საუბარი, ოღონდ მე-19 საუკუნის რეკლამაზე, რომელიც იმ დროის წამყვან გამოცემებში ივერიასა და ცნობის ფორცელში იყო მიმობნეული. დღეს, როცა ჩვენ 1000 სხვადასხვა და ერთმანეთზე ორიგინალური გზა გვაქვს ჩვენი პროდუქციის სამიზნე აუდიტორიამდე მისატანად, Facebook-ით დაწყებული ეგრეთ წოდებული ნეირომარკეტინგით დამთავრებული, არც კი ვფიქრობთ რა გზა გამოიარა რეკლამამ საქართველოში, როგორც ცდილობდნენ იმდროინდელი ბიზნესმენები თავიანთი პროდუქციის სარფიანად გაყიდვას და რა მარკეტინგულ ხრიკებს იყენებდნენ მაშინ, როცა არც ინტერნეტი იყო და არც ტელევიზია. ძის ფხვნილი ნესტლესი, ბენზინით მოძრავი ველოსიპედები, საღიჭი კამფეტი, გუმი პეპსინი, ფხვნილი თმის და ბალნის მოსაცილებლად, საქალებო მაღაზია პორტუგალოვისა, სრულად უშიშარი შვედური სპიჩკები, საკერავი მაშინები ზინგერისა, თუთიყუშების სტამბოლიდან და ოქროს ფერი თევზები, ფრენა ჰაეროსტატით. მართალია რეკლამამ ხასიათი იცვალა, მაგრამ საუკუნეზე მეტი ხნის წინ რეკლამის დამკვეთები მედიას ასევე აქტიურად იყენებდნენ როგორც დღეს. ჟურნალისტმა გიორგი ჭეიშვილმა თავი მოუყარა ამ ერთი შეხედვით გულუბრყვილო სარეკლამო განცხადებებს, რომლებიც იმდროინდელ ქართულ გამოცემებში იბეჭდებოდა და წიგნად აქცია. ამ წიგნში თავმოყრილი უნიკალური მასალა ჩვენი წინაპრების რეკლამისადმი დამოკიდებულებას და საუკუნის წინანდელ მარკეტინგულ ტენდენციებს ასახავს. ცხადი ამ შანს ხელიდან ვერ გავუშვებდით, გიორგი ჭეიშვილი დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმები გიორგი, ძალიან დიდი მადლობა რომ თქვენთან მოხვედი და პირველ კითხვას დაგისვამ, საიდან გაგიჩნდა, როგორ დაგებადა იდეა ამ წიგნის ინფორმაციის შეგროვების და წიგნად გამოცემის. ჯერ გადმოგცემ, თან უფრო თავდაჯერებული იქნები. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ამ წიგნის იდეა გაჩნდა რამდენიმე წლის წინ, ოღონდ ის სპონტანურად ერთ-ერთ სტატიაზე მუშაობისას დამჭირდა არქივი, რომელიც საბედნიეროდ გვაქვს ივერიის და სხვადასხვა გაზეთების სახით, სადაც მივაგენ ერთ საინტერესო ვიზუალის მასალას, რომელიც ამ წიგნშიც არის და მაშინ მივხვდი, რომ საინტერესო იქნებოდა ამ თემაზე მუშაობა, იმიტომ რომ რამდენიმე კიდევ განმეორდა შემდგომ ასეთი ტიპის რეკლამა. სამწუხაროდ მე წლების განმავლობაში ამისთვის ვერ მოვიცალე და ჩემ დასაბედნიეროდ არც არავინ გააკეთა, არც არავის მოვიდა ეგ აზრად, რომ წიგნი შეეკრა და ბოლოს დავიწყე იანვარში მუშაობა და წიგნი გამოვიდა წიგნის ფესტივალისთვის მაისში და იყო მისი პრეზენტაციაც ერთგვარი წიგნის ფესტივალზე. მოდი ვკითხოთ, რომელია მისი საყვარელი განცხადება წიგნში. ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან მხიარული და კარგი რეკლამები არის წარმოდგენილი. რომელი მოგწონს და რომელი წერან დათოსაც ვაჩვენებდი, აი დათო მიჩვენია წაიკითხოს, ორი ფავორიტი მყავს. კი ბატონო. ამ წიგნში ერთი არის ქსელურ მარკეტინგს ეხება მაშინდელს და მეორე არის უკვე თარგმნელობით საქმიანობასთან დაკავშირებული. ყველა ადვილად და პატიოსნურად იშოვის თვეში 400 მანეთს, არც დიდი ცოდნა ასაჭირო და არც ხარჯი. მხოლოდ ჩქარა გამოაგზავნეთ თქვენი ადრესი. გაზეთი ივერია. ანუ დაახლოებით ეს ძალიან საინტერესოა. საინტერესო არის ასევე ის, რა დრო დაგჭირდა ამ უნიკალური მასალის შესაგროვებლად და რამდენ განცხადებას იტევს ეს. მე მგონი გარეკანზეც აწერია, მაგრამ გარეკანზეც აწერია, რომ არის 150 განცხადება. აი, მაშინ რამდენიდან მოგიწია ამ 150-ის შერჩევა? ყველაზე რთული პროცესი იყო ეს. ამ შემთხვევაში დავდექი იმ საფრთხის წინაშე, რომ მე ხელმძღვანელად ჩემი საკუთარი სურვილები და ინტერესებით რომ ამერჩია რაღაც კონკრეტული მიმართულებებით განცხადებები თუ ყოფილიყო ზოგადი რომ ტენდენციები გვენახა დაახლოებით რა იყო. სამწუხაროდ ჩემ და დასაბედნიეროდ ალბათ იმ კითხველისათვის ვისაც აინტერესებს ეს შევარჩიე ასე რომ ვთქვათ კრებული სხვადასხვა მიმართულებების და დაახლოებით 1000-მდე სარეკლამო განცხადება მქონდა და 1000-დან მხოლოდ 150 გადავარჩით უკვე საბოლოო სახით წიგნში მოსახვედრად და რაოდენობა გაზეთების საიდანაც ეს ამოკრიფეთ იყო დაახლოებით 10000. დრო დიდი არ დაჭირობია იმის გამო რომ ტექნიკას როცა მიაგნებ როგორ შეიძლება მარტივად და სწრაფად უშუალოდ დაამუშავო ესა თუ ის გამოცემა, მე უკვე მარტივი ხდება და შესაბამისად სამ თვეში თავისუფლად ჩავეტია, რომ ტექსტუალური სახეც მქონოდა და ვიზუალურიც გამზადებული. გიორგი, შენ როგორც ამ საქმის და სფეროს ექსპერტი, როგორ ფიქრობ, რა ხერხებს იყენებდნენ განსხვავებულს მაშინდელი მარკეტოლოგები და ერთი კითხვა მაქვს, იყვნენ თუ არა ისინი ერთმანეთის მიმართ განსაკუთრებით აგრესიულები და ჩაძირვაზე ორიენტირებულები, ანუ რამდენად ნათლად გამოიხატებოდა ეს მათ სარეკლამო ტექსტებში? კი ბატონო, ტენდენციები იყო ერთმანეთთან დაპირისპირების, ისე მარტივად არ ყოფილა, რომ ყველა თავის პროდუქციას არეკლამებდა და არ აინტერესებდა სხვა რას აკეთებდა ამ დროს. მაგალითად იყო შემთხვევები, როდესაც ერთ-ერთი თამბაქო
თამბაქოს ყველაზე დიდი მწარმოებელი ავრცელებდა განცხადებებს, რომ შეიძენთ სხვა თამბაქოს გარდა ჩვენი სამარკო ნიშნიანისა, იმიტომ რომ ცდილობენ გაყალბებას. რეალურად გაყალბებასთან ერთად შეიძლება უბრალოდ იყოს ისიც, რომ სხვა წარმოებლებს ებრძოდა ამით და ასევე ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო იყო სადაზღვევო ბაზარი მაგ პერიოდის, სადაც წარმოდგენილია ნიუ-იორკის სადაზღვევო კომპანია, რასია, ურბენი და ყველაზე სასაცილო ისაა, რომ მაგალითად ურბენი იყო ეს ფრანგული სადაზღვევო კომპანია, როგორც ჩანს, მე-19 საუკუნის ბოლოს საკმაოდ პოპულარულია და მე-20 საუკუნის დასაწყისის კარიკატურებში უკვე ხვდება როგორც გამქცევი კომპანია. მისი წარმომადგენლები მიფრინავენ და წარწერა აქვს დაახლოებით ესეთი ამ კარიკატურას, რომ ესენიც ისე გაფრინდნენ როგორც ხვები, ანუ ფული მოიპარეს და წავიდნენ. უკვე გავიგეთ, რომ ბევრი სხვადასხვა პროდუქციის რეკლამა აქვს თავმოყრილი, რაზეც უნდა ყოფილიყო შემდგომი შეკითხვა. ამიტომაც ჩაგიკითხები ყველაზე უცნაური რა პროდუქციის რეკლამები შეგვხვდა კვლევის განმავლობაში. და კიდევ ერთ დაგეკითხები ამასთან ერთად, ყველაზე გავრცელებული პროდუქტი, რასაც მაშინ არეკლამებდნენ მე-19-20 საუკუნეებში რა იყო? ტრადიციულად ჩვენთვის ქცეულის იყო კვების სერვისი, მაგალითად რესტორანი კურღვინო, რომელსაც ჰქონდა 30-მდე სხვადასხვა საიმიჯო რეკლამა და ერთ-ერთი იყო ყველაზე გამორჩეული ჩემთვის, რომ თითი ეს მინიშნებული, რომ ხვალ ამ ადგილას დაგხვდებათ განცხადება. არ იცი ვისი განცხადება და სერიოზული მეორე დღეს იყო კურღვინოსი. ასევე იყო ისეთი საინტერესო მომენტებიც, როცა თვითონ მედია მენეჯერები აქვეყნებენ შაბლონს გაზეთში, რომ თუ თქვენ გაქვთ ხოლო ტექსტი და არ იცით, ანუ ან არ ყავთ ხატვარი, ან არ იცით რა შეიძლება შეუსაბამოთ, აქედან აარჩიეთ და რომ დაუბრუნდეთ იმას რა უფრო მეტი იყო რა ტიპის რეკლამები. ძირითადი ყურადღება მაინც ეთმობოდა როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს ჰიგიენის ნორმების დაცვას და ხშირ შემთხვევაში იმდენად უცნაური განცხადებები, ხა ერთი უხერხულია პირდაპირ ეთერში რომ წავიკითხოთ. ძალიან სასაცილო ტექსტი. ნამდვილად არ გიქითხოთ, წავიკითხე და კი. დამეთანხმება და არით მის მოსაშორებელი, მის ამოყვანის საშუალებები, აი უამრავი რაღაც რაც ძალიან კარგი რომ ზრუნავდით ჰიგიენაზე დასაბამიდან. და სხვათა შორის კიდე ერთი რაც მინდა რომ აღვნიშნო, არის ის რომ საერთაშორისო კომპანიების სიმრავლეა საკმაოდ. გასაგებია რომ რუსეთის იმპერია იყო და მაშინ ცოტა სხვა მეთოდებით ხდებოდა ხოლმე ასეთი რაღაცეების, ზოგადად კომპანიების დაფუძნება ამ ფილიალების გახსნა. ევროპული კომპანიები. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი, ანუ რძის პროდუქტების და შოკოლადის სექტორში მოღვაწე, ასე რომ ვთქვათ, კომპანია, კი ბატონო, არის წარმოდგენილი მაშინ საქართველოში. ეს იყო ერთი ყველაზე დიდი მოულოდნელობა. გიორგი, რა მსგავსება შეგიძლია დაიჭირო მაშინდელი რეკლამასა და დღევანდელი რეკლამას შორის, ანუ შემორჩა რამე მსგავსება? ყველაზე მეტად მე რაც მომეწონა, მოდი ამ კითხვას უპასუხებ განსხვავებით. რა განსხვავება არის უფრო მეტად, იმიტომ რომ ერთი ის რომ გულბრყვილო ხალხის დაწერილი რეკლამები ერთი შეხედვით, მაგრამ მეორე მხრივ არიან ძალიან პრაქტიკოსები. იმიტომ რომ ხვდებიან რომ მაშინ მოსახლეობის ნახევარზე კითხვა არ იცის, მათი პოტენციური კლიენტი არის ის ადამიანი, ვისაც ივერიან ცნობის ფურცელი აქვს გამოწერილი. შესაბამისად ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ამათ მოაწონონ. და ეს გულბრყვილობაც ამაში ვლინდება. მარტივი ენა სავარაუდოდ. მარტივი ენა თბილისური ენას რო ეძახიან ეს არ მომწონს, ხო თბილისური ენა არა, ჩვეულებრივ სამეთყველო ენა იყო, რომელსაც შერეული იყო ქართული, სომხური, აზერბაიჯანული, რუსული, კილოკავები და აი ამ ენაზე, აი ამ სიტყვების კომბინაციით და კომპილაციით ცდილობენ რომ პროდუქტი მოაწონონ ყველას. ოღონდ ვინ იყიდის და როგორ იყიდის, ეგ უკვე მეორე საკითხია, იმიტომ რომ ხშირია ისეთი კომპანიების რეკლამები, რომელიც ინტენსიურად ათავსებდნენ რაღაც პერიოდში და მერე გაქრნენ საერთოდ ბაზრიდან აღარ ჩანან აღარასდროს. არის ისეთი შემთხვევები, მაგალითად ერთ-ერთი პირველი თბილისელი ბუკინისტი სოსიკო მერკულაძე, რომელიც თავიდან წიგნებს არეკლამებს და საკუთარ გამომცემლობას, მერე ჩინურ მაღაზიას ხსნის და აღმოსავლური ნივთებით ვაჭრობს თავის ძმასთან ერთად, თუ არ ხდები რაღაც პერიოდი ხორც პროდუქტებითაც ვაჭრობდა, ბევრი ისეთი საინტერესო რაღაცა როგორ ვითარდებოდა მაშინ ადამიანის აღმოჩენა შეიძლება რომ რა როგორ ეტაპებს გადიოდა. ბევრი ისეთი ადამიანის, ვინც ვერ წარმოგვიდგენია, რომ შეიძლება რაღაც კუთხით ყოფილიყო დაკავშირებული ამასთან, იმიტომ რომ მაგალითად წიგნების თარგმანები და გამომცემლები მაშინდელი არიან ის საინტერესო ადამიანები პირადად ჩემთვის და ვისაც სიტყვაზე ბუკინისტური წიგნები უყვარს, დღეს 50 თეთრად და ერთლარად რო შეგიძლიათ, რომ 1902 წელს გამოცემული წიგნი ან ჩარკვიანის გამომცემლობის ანგივე მერკულაძის იყიდოთ, აი ესეთი ხალხი არის აქაც და ბატონო და რეალურად ეგ ადამიანები იდგენ ქართული მარკეტინგის, ადგილობრივი მარკეტინგის სათავეთა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. გიორგი, სად შეუძლია ამ კითხოს წიგნის შეძენა? რამდენადაც ვიცი, წიგნის მაღაზიებში ყველგანაა ხელმისაწვდომი, შესაბამისად ნებისმიერ წიგნის მაღაზიაში შეუძლიათ მივიდნენ და იყიდონ. საზაფხულოდ
არის ძალიან კარგი საკითხავი თან წასაღები. მე ვიტყოდი რომ 2 საათში ჩასატყარმოებელია. კი, მაგრამ ბევრად უფრო ადრე შეიძლება პრინციპში თუ განწყობაზე ხარ და ფიქრით. მე გატყობ რომ ისეთი ანთებული ხარ რომ ამითი არ ჩერდები და რაღაც სამომავლო გეგმებიც გაქვს ამ მიმართულებით. და თუ არა და თუ სხვა მიმართულებით ხო არა? ერთი რასაც აუცილებლად ვაპირებ ეს არის ქართული კარიკატურის დაახლოებით ანალოგიური გამოცემა და ესეც სხვადასხვა გაზეთებში მიმობნეულ კარიკატურებს გაერთიანებს, რომელიც ბევრად უფრო საინტერესოა ხშირ შემთხვევაში, ვიდრე ჩვენ ახლა წარმოგვიდგენია, იმიტომ რომ კარიკატურა რატომაც აქვთ რომ ვიღაცა ადამიანის რაღაც დამახინჯებული პორტრეტი ან სასაცილო პორტრეტი, როცა რეალურად გამოხატვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ფორმა იყო და მანდაც საინტერესო დეტალი არის ერთი ის, რომ დაშვებულია სამხედრო ცენზურის მიერ ეს კარიკატურები და ზოგიერთი ძალიან მწვავეა, შესაბამისად დაახლოებით შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რო არა ცენზურა, რადონის სიმწარის კარიკატურები იქნებოდა. ეს ერთი რასაც აუცილებლად ვაპირებ და მეორე არის ცოტა ცლად მინდა გავაკეთო დიდ წიგნად ძველი თბილისის ცხოვრება. ოღონდ აი დაახლოებით ისე კნუთამსუნი რო წერს რომ ზღაპრულ მხარეში 1001 ზღაპრული ამბავი პირობითად საქართველოზე, იმიტომ რომ ეს ფოტო წიგნი იქნება ეს იქნება ტექსტუალური, მხოლოდ ტექსტუალური მასალა, სადაც იქნება იმ პერიოდის იშვიათი ან უცნაური მოვლენები აღწერილი, კრიმინალი, განსაკუთრებულად საინტერესო кейსები დღევანდელ ენაზე რო თქვა და იმდენად დიდი ამათი რაოდენობა, რომ უბრალოდ მენანება ხოლმე, აი როცა ვმუშაობ სიტყვაზე ამათ თუ იმ მასალაზე, მენანება რომ რომელიმე როგორ შეიძლება რომ გაწირო. თავისი ენით, თავისი შინაარსის გამო და კიდევ იმ გულუბრყვილობის გამო, რაც მაშინ ახასიათებდათ. იმიტომ რომ რაჭაში მაგალითად გადაწყვიტეს, რომ თუთის ხე არის წმინდა. ერთ-ერთი თუთის ხე და ლოცულობდა ყველა ამაზე. შემდეგ დიაკონი მივიდა და აუგრძალა, მაგრამ ამ დიაკონს მერე შავად წავიდა საქმე, იმიტომ თუთის ხეს და ლოცულობდა აიკრძალა. მე მგონი ახალი თაობის აკამორჩილაძე იბადება ნელა. გადამეტებული შეფასება. მაქამდე დიდი გზაა და არასაჩემოთან. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე ყველას ურჩევ რომ აუცილებლად გაეცნონ ამ წიგნს, იმიტომ რომ განსაკუთრებით მარკეტინგის მიმართულებით მომუშავე ადამიანებს, იმიტომ რომ შეიძლება ახალი სუნთქვაც გაეხსნათ. იმედია. დიდი მადლობა. გისურვებთ წარმატებას, ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო პარასკევს დროებით. მადლობა ნინიას და დათოს და გიორგის, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო საუბრისათვის და წიგნის დროის ძალიან საინტერესო რუბრიკისათვის. წინ რეკლამა გველოდება, ოღონდ ნამდვილი ქართული და თანაც აქტუალური დღეს თანამედროვე არანაირი ძველი ქართული რეკლამის ნახვა თუ გინდათ, ამ კრებულს შეგიძლია მეკითხოთ და არქივში ქექვაც აღარ დაგჭირდებათ. მოკლედ რეკლამაზე გავიდეთ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. QNet ფინანსური პირამიდა არ არის და არანაირ ფინანსურ მაქინაციასთან კავშირი არ აქვს. ეს იყო თავარი გზავნილი გუშინდელ პრესკონფერენციაზე კომპანიის წარმომადგენლების მხრიდან. კომპანიის რამდენიმე წარმომადგენელი საქართველოში სპეციალურად ჩამოვიდა რამდენიმე მიზეზით. ერთ-ერთი მიზეზთა შორის გახლავთ ის, რომ QNet-ი წელს 20 წლის ხდება. თუმცა არსებობს კიდევ მიზეზი, რის გამოც QNet-ის ტოპ მენეჯმენტი თბილისშია. ეს გახლავთ ბოლო პერიოდში კომპანიასთან დაკავშირებით მედიაში გავრცელებული სხვადასხვა ინფორმაციები. მე მადლობელი ვარ, რომ საუბარს უერთდება ელენე კვანჭილაშვილი, ანალიტიკას ავტორი, რომელიც ჩვენთან ერთად არის, დილომშვიდობის ელენე და ასევე მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ტიმ ჰარნი, იგი QNet-ის დირექტორი გახლავთ, რომელიც რამდენადაც მე ვიცი legal მიმართულებას, იურიდიულ მიმართულებას ამფარავს. Tim, great to have you with us. Good morning, thank you. You're covering legal. დილა მშვიდობის, თქვენ senior legal officer სამართლებრივ ხარეს working together with business development. ასევე მუშაობ business development-თან ერთად. About your anniversary. So there, hey, happy anniversary. Thank you so much. It's going to be happening in September, correct? September is a precise date, but we've got customers. ზუსტი თარიღი იქნება სექტემბერში, ეს ჩვენი 20 წლის თავი, კი ჩვენ გვაქვს პროდუქცია 100-ზე მეტ ქვეყანაში 20 წლის განმავლობაში ჩვენ გავიზარდეთ აზიიდან ცენტრალური აზია მოვიცავით აფრიკა და 100-ზე მეტ ქვეყანას ვფარავთ და თქვენ გაქვთ ოფისები ყველგან არა QNet-ი არის პირდაპირი გაყიდვების კომპანია და ჩვენ ონლაინში ვყიდით წარმოვადგენთ ჩვენს პროდუქციას აქედან
გამომდინარე ჩვენი klienti არის პირდაპირ ასე ვთქვათ klienti online-ში უყურებს ეძებს და ჩვენ ვაწვდით მათ ასევე როგორც სხვა ელექტრონული კომერციის ჩვენ პლატფორმა არის ელექტრონული ვაჭრობა გვაქვს სხვადასხვა ქვეყნებში წარმომადგენლები და ჩვენ საქართველოში გვაქვს სააგენტო წარმომადგენლობა რომელიც აძლევს საშუალებას კლიენტებს არა მხოლოდ დაურეკონ საქართველოში within the country it's some sort of office წარმომადგენლობა გაქვს ხო კი ბატონო და ჩვენ წარმოვადგენთ აი ამ პროდუქციას 7 მიმართულებით ეს არის ჯანდაცვა განათლება რაღაც საათები ექსკლუზიური გაყიდვები რასაც ექსკლუზიურად თავაზობთ კიუნეთში და საქართველოსთან უნიკალური ის არის რომ თუ კლიენტს უნდა დაურეკოს ჩვენს სათაო ოფისში შეუძლია დაურეკოს ან მივიდეს პირდაპირ თბილისში ცენტრში და გაესაუბროს ჩვენს წარმომადგენელს ეს პროდუქცია ექსკლუზიურად კიუნეთის მიერ არის წარმოდგენილი თქვენ გაქვთ რაღაც აი ამ წარმოებლებთან ექსკლუზიური ხელშეკრულება კი ზოგ შემთხვევაში ექსკლუზიურად თავაზობთ ინტერნეტის მეშვეობით, ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით, აი ეს საათი მაგალითად ჩვენ არის შვეიცარიული საათი, არის გარანტირებული მაღალი ხარისხის, ან არსებობს წყლის რაღაც გამწმენდი საშუალებები, ჰაერის, საკვების და ექსკლუზიურად ჩვენთვის ქმნიან ამ პროდუქციას და ჩვენ ყიდით ექსკლუზიურად. დატესტილია მაღალი ხარისხის არის და ონლაინ ვაწვდით ჩვენს კლიენტებს. B2C. BTC ფორმატ. Why do you think there is this რატომ წამოვიდა მაშინა ეს გაუგებრობა, ხო? people რატომ ხალხი ხო გიყურებთ თქვენ და ხედავს ფინანსურ პირამიდას within other parts of the world. I mean, the same similar story. იგივე ხდება სხვაგან დაუშვათ თქვენ especially here in Georgia. It's a unique case. Look, the direct selling you need to go back Elena it's a wonderful question. ელენა ძალიან კაი კითხვა დასვა და back in time 100 years ago. აი 100 წელს რომ დაუბრუნდეთ ხო? აი მაშინ დაიწყო პირდაპირი გაყიდვები ხო? მაშინ არ არსებობდა ქსელი და ანუ ეს კომივოიაჟერი მიდიოდა სახში, ადგებოდა მყიდველს და ყიდიდა. არსებობდა არ არსებობდა აქ რა თქმა უნდა არანაირი ფინანსური პირამიდა. ჩვენი დამოუკიდებელი აგენტი იგივეს აკეთებს ოღონდ ონლაინში. market our products მარკეტი ანუ ბაზარზე არსებობს ეს ინფორმაცია ამ თუ იმ პროდუქტზე და ჩვეულებრივად კლიენტი იღებს გადაწყვეტილებას და ყიდულობს და ეს გაუგებრობა პირამიდასთან დაკავშირებით ხალხმა უნდა გააცნობიეროს თუ რა არის პირამიდა ხო და ამიტომ ფინანსური პირამიდა I believe in this area აი აქ აი თუ გახსოვთ MMM რა თქმა უნდა ეს დიდი გავრცელებული პირამიდა იყო მათ წარმოადგენს თავისი თავი როგორც პირდაპირი გაყიდვების წარმომადგენლებს მაგრამ ეხლა პირამიდას როგორც ასეთი პროდუქტი არ გააჩნია ანუ ინვესტირებას მოითხოვს გარანტიას გაძლევს საპროცენტო განაკვეთის გადახდის და ეს არის უკვე ეს ასე ვთქვათ თაღლითური სქემა თუმცა ჩვენ შემთხვევაში ასობით პროდუქცია გვაქვს ჩვენ ინვესტირებას არ ვითხოვთ ხო თუ უნდა ყიდვა პირდაპირ შეუძლიათ იყიდონ მივიდენ წარმომადგენელთან კიუნეთის წარმომადგენელთან ჩვენ არანაირ პირობას არ ვაძლევთ რომ რაღაცა პროცენტს გადაგიხდით ხო ჩვეულებრივად ვყიდით პირდაპირი გაყიდვების ასე ვთქვათ წარმომადგენლები ვართ
აქ თუ არა ვალდებულება მოიყვანონ სხვა კლიენტი. ჩვენი დამოუკიდებელი წარმომადგენლები ყიდიან. თუ მე ვარ დამოუკიდებელი წარმომადგენელი და თქვენი დაუშვათ ბიძის დაბადების დღეა, ხო, მე დიდი სიამოვნებით შევთავაზებ აი ამ ძვირფას საათს შვეიცარულს მაღალი ხარისხის და თქვენ თუ დამეხმარებით ამაში არაფერი ცუდი ამაში არ არის, ხო? თუ მე ვარ წარმატებული ამ შემთხვევაში რაღაც საკომისიოც მეკუთვნის, ხო? აქ QNET-ის თავაზობს მარტივ პროდუქტს, რომელიც კარგია ჯანმრთელობისთვის, რაღაც ცხოვრების სტილისთვის და თუ გაყიდვებში ეს არ არის აქ მეტი ხალხის მოყვანა, თუ გაყიდვა არის ტრანზაქციული ხასიათის, მაშინ ამ შემთხვევაში აგენტს აქვს საკომისიოს მოთხოვნის ფასი. ინდულგენცია არის თუ არა, სხვა არგუმენტი მოიყვანეს გუშინ. QNET-ის ჯგუფმა ჩვენ 20 წელია ბაზარზე ვართო. I mean, it's not just portfolio. 20 წელია ვართო და აქედან გამომდინარე არა ვარ. ვერ ვიქნებით ფინანსური პირამიდა. ეს არის სოლიდური არგუმენტი. უკვე 20 წელია აი ამ ინდუსტრიაში ვართ და ეს ინდუსტრია უკვე 100 წელია მსოფლიოში ვითარდება. ვართ ესე იგი წევრები ასოციაციის სინგაპურის, ინდონეზიის, გაერთიანებული ემირატების, ფილიპინების და ემისათვის რომ იყო წევრი ამ პირდაპირი გაყიდვების ასოციაციების და ესენი ამ თავის მხრივ არიან მსოფლიო ფედერაციის წევრები. თქვენ უნდა გქონდეს ეთიკის კოდექსი, უნდა აჩვენო მაღალი ხარისხი პროდუქციის. თქვენ ასევე უნდა დაამტკიცო რომ აკმაყოფილებ კანონმდებლობას, რომელიც არსებობს ქვეყანაში. Yes, of course. We have an office. კი ბატონო, გვაქვს ოფისი, ჩვენი ოპერაციები ზოგადად ვითარდება აზიის ბაზარზე, მალაიზიაში. ასობით თანამშრომელი ყავს მალაიზიაში, თუმცა გვაქვს ოფისები ევროპაში, ახლო აღმოსავლეთში, აფრიკაში, აი სამართლებრივი წარმომადგენლობები და ევროპაში გვაქვს ლოგისტიკური ცენტრებიც ასევე, რომელიც აგზავნის აი ამ პროდუქციას პირდაპირ კლიენტებს ევროპაში. ძირითადად ეს პროდუქცია მოდის შეერთებული შტატებიდან ევროპაში. For example, I want to რისკი არსებობს თუ არა, თუ მე მინდა დაუშვათ ბიზნესი მქონდეს QNET-თან ვაწარმო. არსებობს თუ არა რისკი ჩემთვის სწორედ ბიზნესის კეთების დროს წარმოიქმნება თუ არა რაიმე რისკები. QNET-ის მოვალეობაა და ჩვენი ინტერესია რომ თქვენ არ დაზარალდეთ. და თუ თქვენ გახართ მეწარმე კი ბატონო, თუ თქვენ ყიდით ჩვენ პროდუქტს, თქვენ ეხმარებით თქვენს ოჯახის წევრებს და ჩვენს ასევე ვალდებულად ვთვლით თავს, რომ თქვენ გადაგიხადოთ საკომისიო, ამას ვაკეთებ ჩვენი რაღაცა ეთიკის კოდექსის მიხედვით, აი ჩვენი წარმომადგენელი ყოველ 3 თვეში ერთხელ ჩამოდის საქართველოში, არჩევს ატარებს ტრეინინგებს სხვადასხვა მიმართულებაში, წარადგენს ახალ პროდუქციას იმისათვის, რომ თქვენ უკვე დამოუკიდებელმა აგენტებმა იყოთ კარგად გაწვრთნილები აი ამ გაყიდვებში და იყოთ წარმატებულები და დაამკვიდროთ საუკეთესო პრაქტიკა. აი რომ What's happened in Georgia? It was just a simple story. მოკლედ თქვათ, რა მოხდა საქართველოში, რატო მოხდა ესეთი ასე თქვათ გაუგებრო, ეს არის რაღაც შავი პიარის ნაწილი თუ რაღაც გაუგებრობა ამ ფინანსური პირამიდის, რატომ გახდით თქვენ თავდასხმის საგანი არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან თუ სხვა I don't have any kind of explanation.
ხო, გაქვთ თუ არა რაიმე როგორ ახსნით ადრე სადაც არ უნდა ყოფილიყო ეს აქ თუ შეერთებულ შტატებში MMM-მა ასე ვთქვათ ცუდი როლი ითამაშა მათ თავიანთ თავს დაარქვეს ფინანსური გაყიდვების პირდაპირი გაყიდვების ასე ვთქვათ აგენტი და არ იყვნენ და MMM-მა დააზიანა ჩვენი ინდუსტრია რომელიც 100 წლისაა და კარგი კომპანიები დაზარალდნენ სწორედ აქედან გამომდინარე სენსიტიურობა არსებობს and as you said George ცენტრალურ აზიაში და როგორც თქვენ ბრძანეთ გიორგი ჩვენი მოვალეობა რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მომხმარებელს თუ რა არის კანონიერი პირდაპირი გაყიდვები და რა არის უკანონო პირამიდა აქედან გამომდინარე ხალხმა უნდა გაიგოს თუ რა არის ფინანსური პირამიდა და რა არის კანონიერი პირდაპირი გაყიდვები სანამ ხალხი ამას არ გაიგებს ვერ მიხვდებიან აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ახსნა უნდა აუხსნათ და არსებობს რაღაცა ელემენტები რომელსაც მიყავს აი ამ არასწორი დასკვნების It was useful. Any questions Elena? დიდი მადლობა ტიმ ძალიან სასარგებლო იყო დიდი მადლობა რომ მოგწანდით და ტიმ ჰარნი იგი QNET-ის იურიდიული მიმართულების ხელმძღვანელია სოფლიოს მასშტაბით და მადლობელი ვარ რომ გარკვეულ კითხვებზე რაც ჩვენ გქონდა BMG-ს დაგროვილი ჩვენ პასუხი გავეცით. ელენე, ეხლა როგორ ჯობია რომ მე მგონი ჯობს რომ რაღაც ანალიტიკაზეც ვისაუბროთ და თან საკმაოდ საინტერესოდაც. ვისაუბროთ კი, ესე იგი ჩვენ დღეს გვეყოლება დავით საგანელიძე სტუმრად და ვფიქრობ ჭუბერში განვითარებული მოვლენების ფონზე მისმა სტუმრობამ კიდევ დამატებითი ესე ვთქვათ ღირებულება შეიძინა და გავერკვევით ბოლო-ბოლო ესე ვთქვათ ნესკრას პროექტი რა ეტაპზეა რა სამუშაოები მიმდინარეობს და პერსპექტივა როგორია ამ პროექტის და ცხადია ვისაუბრებთ გეოლოგის მეცნიერის დასკვნა წავიკითხე გვიანღამით საქმიანი დილის ტექსტებს რომ ამზადებდი რომ ეს კაშხალი რო ყოფილიყო უკვე აშენებული შეიძლება და ამგვარ ღვარცობთან და ბუნებრივ კატაკლიზმთან ადგილი არ ქონოდა თუმცა ნუ ყველას ესმის ისე როგორც უნდა ცხადია ასევე მშენებლობა დაწყებული არ არის და 5 კილომეტრი აშორებს რეალურად იმ სამუშაოებს სადაც უნდა განხორციელდეს და მოკლედ ეს ძირითადად პოლიტიკურ წრილში გადადის ხოლმე და ჩვენ შევეცდებით რომ საქმიანად ვიყოთ ამ თემაზე ცხადია და ასევე DCFTA-ის შევაჯამებთ ესე ვთქვათ ამ ამოქმედებიდან რეალურად რა შედეგები მივიღეთ და რა არის კიდევ გასაკეთებელი იმისთვის რომ ეს პოტენციალი ავითვისოთ და ბიზნესმა აითვისოს. აქაც ესე ვთქვათ ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში იქნება ერთ-ერთი მაღალჩინოსანი რომელიც გაგცემს კითხვებზე პასუხს. ყველაფერი დანარჩენისთვის უნდა ნახოთ ანონსი რომელიც რამდენიმე გზის უკვე ნახეთ თუმცა კიდევ ერთხელ დადგმით შემდეგ რეკლამა არის ამასობაში გავაცილოთ ჩვენ სტუმარს და დაელოდეთ ძალიან საინტერესო ინტერვიუს კეთი ალექსიძესთან რომელსაც მარიამ ადამიანო მასპინძლებს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით 2018 წლის 6 თვის მონაცემებით საქართველოს აეროპორტები ჯამში 2.103.151 მგზავრს მოემსახურა, რაც 31%-ით აღემატება წინა წლის ამავე პერიოდს. მგზავრთნაკადის ზრდის მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა სამივე საერთაშორისო აეროპორტში, რომელიც საქართველოშიც გვაქვს. რამდენად იყო მოსალოდნელი 31%-იანი მატება და მოსალოდნელია თუ არა ახლა უკვე ზაფხულის სეზონის დასრულებამდე ნაკადის გაორმაგება. ამაზე მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად ისაუბრებს მარიამ დილამშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა. გარდა მგზავრთნაკადის ასევე ვისაუბრებთ ავიაკომპანია ვიზიარის საქმეზე, რომელიც ბოლო 2 კვირის განმავლობაში მომხდარი უარყოფითი ფაქტების გამო საკმაოდ აქტიურად შუქდება მედიის საშუალებით, შედეგად დავინტერესდით შემცირდა თუ არა მოთხოვნა ავიაკომპანიის მიმართ და როგორია შედეგები. ასევე სტუმართან ერთად მოვიკითხავთ ქუთაისის აეროპორტამდე მისასვლელი რკინიგზის პროექტის შესახებ, რომლის ვადებიცა და თავად პროექტიც ამ დროისათვის უკვე შეცვლილია, რას გულისხმობს ცვლილებები და რა
სიახლეებია ზოგადად საავიაციო სფეროში მიხვდით ალბათ და დავაანონსეთ კიდევაც რომ ქეთი ალექსიძეს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელს ვსტუმრობთ პირდაპირ ეთერში დილომშვიდობისა ქალბატონ ქეთი მადლობა თქვენი დროისთვის პირველ რიგში მგზავრთნაკადით დავიწყოთ რამდენად იყო მოსალოდნელი 31%-იანი ზრდა წინა პერიოდთან შედარებით და ელოდებით თუ არა ზაფხულის სეზონის დასრულებამდე უკვე მგზავრთნაკადის გაორმაგებას და კიდევ უფრო ზრდას მოგესალმები დიდი მადლობა მოწვევისთვის მივესალმები ტელემაყურებელს ჩვენთვის ძალიან საამაყოა ის ფაქტი რომ ბოლო რამდენიმე წელი სულ საკმაოდ მაღალი ზრდა გვიფიქსირდება ერთხელ თქვი კიდევაც რომ ყოველი წლის ბოლოს გგონია რომ აი მომავალ წელს ასეთი ზრდა აღარ დაფიქსირდება თუმცა რეალურად გათვლები და საბოლოო ჯამში ფაქტი ამის საპირისპიროს მოწმობს იმიტომ რომ მოგეხსენებათ 31-40-30%-იანი ზრდის დაგეგმვა ცოტა არ იყოს არასწორია ვინაიდან ძალიან მაღალი არის ეს მაჩვენებელი მაშინ როდესაც ევროპაში სიტყვაზე 6-7%-იანი ზრდაც უკვე საკმაოდ ასე ვთქვათ პოზიტივად ითვლება და ევროკონტროლის მიერ საქართველო არის იმ ქვეყნებს შორის სადაც 6%-ზე მეტი ზრდა დაფიქსირდება მომავალი 20 წლის განმავლობაში. ყველა აეროპორტში გვაქვს ზრდა, მხრივ პროცენტულად ლიდერი არის ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი და ძალიან მოხარულები ვართ, 58% არის იქ. შემდეგ მოდის თბილისი 30% და ქუთაისი 28%-ით. თვით ის ფაქტი, რომ სამივე აეროპორტი, ასე ვთქვათ, თავისთავად ვითარდება და ერთმანეთს ავსებს, ძალიან სასიხარულოა ჩვენთვის, ეს იმას ნიშნავს, რომ სამივე აეროპორტმა შეძლო საკუთარი ნიშის მოძებნა და იმის მაგივრად რომ მათ ერთმანეთს ასე ვთქვათ გზავრი წაერთვან როგორც იტყვიან ხოლმე ისინი პირიქით ერთმანეთს ავსებენ და უკეთეს პროდუქტს ქმნიან ასე ვთქვათ გზავრისთვის იმიტომ როდესაც ჩვენ ვესაუბრებით მაგალითად იკაოსაც აიატასაც პატარა ქვეყნებისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია რომ აეროპორტები განვიხილოთ ერთობლიობაში და არა ასე ვთქვათ როგორც ერთმანეთის მოწინავე კონკურენტი აქედან გამომდინარე არის შესაძლებლობა რომ სამი აეროპორტი ისე არის განლაგებული ქვეყნის მასშტაბით, რომ შეგვიძლია ძალიან მარტივად სხვადასხვა ადგილას მიხვიდე და ჩამოფრინდა ერთ აეროპორტში, გაფრინდე მეორე აეროპორტიდან. რაც შეეხება რამდენად მოსალოდნელი იყო ეს ზრდა, უკვე იანვარი და თებერვალი იმდენად პოზიტიურად დაიწყო, რომ საკმაოდ კარგი, ასე ვთქვათ, მოლოდინები ჰქონდა. ქუთაისთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ცოტა ნერვიულობდით იქიდან გამომდინარე პირველ კვარტალში განსაკუთრებით, რომ უკრაინის საერთაშორისო ავიახაზები გავიდა ბაზარიდან იქიდან გამომდინარე რომ მათ ასე ვთქვათ ვიზა ლიბერალიზაციის მიღების შემდგომ საკმაოდ დიდი რესურსი დაჭირდათ ევროპული მიმართულებისთვის, ვინაიდან ტრანზიტი არის მათთვის ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული და საკმაოდ ბევრი მგზავრი იყო უკრაინის მიმართულებით ვფიქრობთ რომ შესაძლებელია პატარა კლებაც დაფიქსირებული იყო, თუმცა არ დაფიქსირდა კლება, პირიქით ზრდა დაფიქსირდა და უკვე მეორე ბაზის შემდგომ, რა თქმა უნდა, ივნისიდან ზრდა, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, ზრდა მოიმატა და უკვე ივლისიდან კიდევ უფრო გაიზრდება, იქიდან გამომდინარე, რომ ბაზა გაიხსნა ივნისის შუაში, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე სრული ივლისი იქნება ახალი ბაზის მგზავრები, ასევე ჩვენ სულ რამდენიმე დღის წინ დავიწყეთ კიდევ ერთი ახალი რეისი, ბუქარესტის რეისი, სადაც 100-ზე მეტი მგზავრი იყო ორივე მიმართულებით. ვფიქრობთ, რომ ეს მიმართულებაც საკმაოდ საინტერესო იქნება. ქალბატონ ქეთი, ვისაგებლებ შემთხვევით და გკითხავთ ვიზიარის кейსი, რა მოხდა სინამდვილეში, რამდენად არის მოსალოდნელი, მართალია დაზღვეული არ არის ერთ-ერთი ავიაკომპანია მსგავსი შემთხვევებისგან, მაგრამ რატომ მიყვა ასე უარყოფითი ფაქტები და რატომ გახდა ასეთი გამოხმაურების მიზეზი ვიზიარის ფრენები და რატომ დაზარალდა ამდენი ადამიანი რეალურად? რეალურად რაც უფრო იმატებს ფრენების ინტენსივობა, რაც უფრო იმატებს სიხშირეების რაოდენობა, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, იმატებს გარკვეული, ასე ვთქვათ, ესეთი შემთხვევების რაოდენობა. საბედნიეროდ არც ერთი ეს შემთხვევა არ იყო ძალიან პრობლემური. ყველა შემთხვევა იყო დროულად აღმოჩენილი, სწორი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული ავიაკომპანიის მხრიდან, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მგზავრთა გარკვეული ნაწილი უკმაყოფილოდ დაგვრჩა და ძალიან მწუხვარ ჩვენ ამის გამო, რომ მოუწიათ შემთხვევაში ბარსელონის შემთხვევაში რეისის გაუქმება მოხდა, ხოლო შემდგომ დორტმუნდის მიმართულებით ეს იყო რეისის დაგვიანება. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ოპერირების კუთხე რა ჩვენთვის არის, როგორც კი ხომალდის მეთაურმა დაინახა, რომ ასე ვთქვათ, თვითმფრინავის კომპიუტერები მას აწვდიდა არასწორ ინფორმაციას, შეწყვიტა აფრენა, რამაც რეალურად გამოიწვია
ნაყისიერი დამხრუჭება და ხშირად მედიამ მეკითხებოდა რომ დაეშვა ავარიულად, არ დაშვებულა, იმიტომ რომ რეალურად არაფრენილა. როგორც კი თვითმფრინავი მობრუნდა, იცით ალბათ რომ ჩვენი რეგულაციის მიხედვით სახანძრო მობილიზებულია ყოველთვის როგორც აფრენა, ისე დაფრენის დროს და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა კიდევ უფრო მგზავრების ჩამოვიყვანეთ საჰაერო ხომალდიდან, სრულად შემოწვა საჰაერო ხომალდი, პრობლემა როგორც ასეთი არ ყოფილა. ცეცხლიც არ ყოფილა, ხანძრის ქრობა არ განვიხორციელებია. ასეთ შემთხვევაში უკვე ტარდება ყველანაირი შემოწმება, გაიტესტა თვითმფრინავი და უკვე შემდგომ 12 საათზე გაფრინდა საჰაერო ხომალდი. რამაც გამოიწვია უკვე შემდგომ მილანის რეისის დაგვიანება, იქიდან გამომდინარე რომ ეს არის ბაზის მიმართულებები, იმიტომ რომ არ იყოს ბაზა, ეს რეისები საერთოდ ვერ შესრულდებოდა. აქედან გამომდინარე, ეს თვითმფრინავი უნდა დაბრუნდეს და შემდეგ ხელახლა გაფრინდეს. ზუსტად ამის გამო მოხდა დაგვიანება. შესაბამისად, დაახლოებით 6 საათით დაიგვიანა მილანის რეისმა, ჩვენ მგზავრები გადავიყვანეთ სასტუმროში და რეალურად შემდგომ ეს მგზავრები გაფრინდნენ. რაც შემიძლია ვუთხრა მაყურებელს და მგზავრებს არის ის, რომ არსებობს კონკრეტული რეგულაცია, რომლის მიხედვითაც მოქმედებს ავიაკომპანია. ავიაკომპანიას არ ყავს ოფიციალური წარმომადგენელი არც ერთ ქვეყანაში და ეს არ არის მხოლოდ ვიზეერი, ეს არის ასევე რაინეერი და სხვა. მათი წარმომადგენელი ოპერირების კუთხით არის აეროპორტი, შესაბამისად ჩვენ ვუწევთ მიწისზე და მომსახურებას ამ ავიაკომპანიას, რაც ნიშნავს იმას, რომ როდესაც დრო მოდის, ჩვენ უზრუნველყოფთ ადგილზე ყვებას, სიტყვაზე წყალს, სასტუმროში გადაყვანას, ტრანსპორტირებას, რეისის გადაცვლას და შემდგომ უკვე ჩვენ ვსწორდებით ამ ნაწილში უკვე ავიაკომპანიასთან. მაგალითად, რაც მოხდა ბარსელონის რეისზე, ვინაიდან რეისი გაუქმდა და როცა რეისი უქმდება, ის დანარჩენი რეისები გრძელდება განრიგის მიხედვით და უკვე ამ მგზავრებთან ხდება ინდივიდუალური მუშაობა. რეალურად ავიაკომპანიას აქვს რამდენიმე, ასე ვთქვათ, შეთავაზება ასეთი მგზავრებისთვის. პირველი ეს არის, რომ ისინი აბრუნებენ თანხას, დაახლოებით 120%-ია. მეორე ვარიანტი არის, რომ ისინი თავაზობენ შემდეგ რეისზე, ასე ვთქვათ, გამგზავრებას და იმ შემთხვევაში თუ მას არის ისეთი ქალაქი, სადაც თქვენ სახლი არ გაქვთ, უზრუნველყოფენ სასტუმროს და ტრანსპორტირებას. ან მეორე ვარიანტი არის, რომ თავაზობენ მაგალითად თუ გვინდა ბარსელონაში წასვლა, შესაძლებელია, რომ დორტმუნდის გავლით ჩაგიყვანონ თავისი ხაზით ისევ ბარსელონაში. გამომდინარე იქიდან, რომ ვიზერი არ ყიდის, ასე ვთქვათ, ტრანსფერულ ბილეთებს, სამწუხაროდ თუ თქვენ მერე ბარსელონიდან მიემგზავრებოდით მაგალითად კანარის კუნძულებზე, ის ბილეთი ასე ვთქვათ, არ ანაზღაურდება. და მეორე საკითხი არის ის, რომ ეს კომპენსაცია და ანაზღაურება იმ მომენტში არ ხდება, ხდება რაღაც გარკვეული ვადის შემდეგ. და რა თქმა უნდა, ევროპული რეგულაციის მიხედვით არსებობს კონკრეტული ჩამონათვალი, რა კომპენსაციები ეკუთვნის მგზავრს, იქიდან გამომდინარე თუ რამხელა იყო ეს დაგვიანება. ჩვენ რა თქმა უნდა, ამ ყველა პროცედურას ვასრულებთ ადგილზე და სხვა აეროპორტებისგან განსხვავებით, სადაც მაგალითად იყო ესეთი შემთხვევა მემინგენში, როდესაც ვიზერის პოზიცია იყო, რომ თავად მგზავრებს უნდა გადაეხადათ სასტუმროები და შემდგომ ისინი ამას აანაზღაურებდნენ. ჩვენ ქუთაისის აეროპორტში ისე გვაქვს შეთანხმება, რომ რეალურად უზრუნველყოფილია და რეალურად მგზავრებს აღარ ჭირდებათ ამ ნაწილზე, ასე ვთქვათ, ნერვიულობა. აეროდრომების განვითარების კონცეფციაზეც მინდა გკითხოთ, როგორც ვიცი, ზაფხულის ბოლომდე იყო ვადები გაწერილი. ამ დროისთვის რა შეგიძლიათ რომ გკითხოთ, როდესაც რა ეტაპზე არის? ჩვენ რეალურად პრაქტიკულად დავასრულეთ, რეალურად კონცეფცია გულისხმობს იმას საბოლოო ჯამში, რომ გადავწყვიტოთ იმ ბევრი აეროდრომი და რომელიც გვაქვს, რომელი შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომელი შეგვიძლია რომ ვთქვათ, რომ აქ აეროპორტი აღარ უნდა იყოს და შეგვიძლია ეს ტერიტორია გამოვიყენოთ რაიმე სხვა საინვესტიციო პროექტისთვის და შემდგომ უკვე ასევე განისაზღვროს ის თუ რომელი აეროპორტი შეიძლება იყოს საინტერესო კერძო ბიზნესისთვის და რომელში უნდა ჩაერთოს სახელმწიფო იქიდან გამომდინარე, რომ უკუგება ინვესტიციაზე ალბათ ისეთი არ იქნება, როგორც სოციალურ-ეკონომიკური. და კიდევ ერთ კითხავთ, აბსოლუტურად ყველა დროს გადავაჭარბე, მაგრამ აუცილებლად უნდა კითხოთ. ქუთაისის აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე რკინიგზის პროექტის შედეგები მაინტერესებს, როგორც ვიცი, შეიცვალა როგორც ვადები, ასევე პროექტის მიმართულებაც. ამ ეტაპზე რა მდგომარეობა არის? როდისთვის ველოდოთ? ამ ეტაპზე ძალიან აქტიურად ვმუშაობთ კონცეფციის ნაწილზე. დღესაც გვაქვს ერთ-ერთი შეხვედრა. რეალურად პროექტი, რომელიც ახლა განხორციელდება, ეს არის ბევრად უფრო
მასშტაბური და არ გულისხმობს მხოლოდ მარტივად რკინიგზის მიყვანას, არამედ ეს გულისხმობს გარშემო ტერიტორიის განვითარებას, რომელიც გარკვეულწილად ასე ვთქვათ ლოჯისტიკური ცენტრი შეიქმნება, ლოჯისტიკურ სატრანსპორტო ცენტრი, რომელიც დააკავშირებს მთლიანად აეროპორტს, მის გარშემო არსებულ ინფრასტრუქტურას და რკინიგზას. დაახლოებით ალბათ შემოდგომისთვის უკვე ეს კონცეფციის გაზიარება მოხდება. რკინიგზის სარგებლობის შესაძლებლობა როდისთვის გვექნება უკვე? მას შემდეგ რაც დასრულდება რეალურად კონცეფციაზე მუშაობა, რაც შევჯერდებით გამომდინარე იქიდან რომ კონცეფციის ნაწილი არის უშუალოდ აეროპორტის ლანდშაფტიც, უკვე აი ამის შემდგომ კონკრეტულ ვადებს შევძლებთ რომ გავაჟღეროთ. ძალიან დიდი მადლობა. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელი კეთი ალექსიძე იყო ჩვენი სტუმარი და ჩვენ საუბრობდით საქართველოს ავიაციაში არსებულ გამოწვევებზე, სიახლეებზე, პრობლემებზე. დღეისთვის სულ ეს იყო, მე კი არ შეგვეთანხმდა გემში. მადლობა მარიამ ადამიანს და მის სტუმარს კეთი ალექსიძეს მასპინძლობთ საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელ საქმიანი დილის ეთერში და ამით პრინციპში პარასკევის დილა დავასრულეთ და შევაჯამეთ. წინ დღეს ანალიტიკას ძალიან საინტერესო ეთერი გელოდებათ ზუსტად სამზელენი კვანჭილაშვილთან ერთად და რამდენიმე წუთში გვანცა ლაღიძე თქვენთვის ქალების ნარატივს დაიწყებს. ძალიან საინტერესო სტუმრები და თემებით. მე ორ შევათავდე გემშვიდობებით და ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.